ფილმს წარმოგიდგენთ აჯერებეთქომი. გახმოვანებული აჯერანეთქომის მიერ. ყველა ის ძველი მოწოდება, რაც რასობრივ, სექსუალურ ან რელიგიურ შოვინიზმს და გააფთრებულ ნაციონალისტურ ცეცხლს აღვივებდა, უკვე აღარ მუშაობს. კარგი ვარ თუ ცუდი ვარ, წარმატებული თუ არა, ამ ყველაფერს ცხოვრების მსვლელობისას ვსწავლობთ. ეს მხოლოდ ატრაქციონია. ჩვენ ყველაფრის შეცვლა შეგვიძლია. თავარია მოვინდომოთ. არჩევანი ჩვენზეა, არანაირი ძალისხმევა, არანაირი სამუშაო, არანაირი დანაზოგი. მივხვდი, რომ თამაშის წესები არასწორად გავიგე. თამაშის არსი იმაში მდგომარეობდა, რომ გამერკვია თუ ვინ ვარ მე ამჟამად. ჩვენ დავინახავთ. თუ რაოდენ მნიშვნელოვანია გამოვიწვიოთ ადამიანის გონებაში რადიკალური რევოლუცია. კრიზისი. ეს არის შეგნების კრიზისი. იმ შეგნების, რომლისთვისაც უკვე მიუღებელია ძველი ნორმები, ძველი მოდელები, ძველი ტრადიციები და იმის გათვალისწინებით თუ როგორია დღევანდელი სამყარო, მთელი თავისი უბედურებებით, კონფლიქტებით, გამანადგურებელი დაუნდობლობით, აგრესიით და ასე შემდეგ. ადამიანი ისეთივეა, როგორიც მანამდე. ისეთივე დაუნდობელი, აგრესიულობისკენ მიდრეკილი, ანგარებიანი, ამბიციური. და მან სწორედ ამ თვისებების შესაბამისი საზოგადოება შექმნა. Zeitgeist. არანაირი ჯანმრთელობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შეეგუო ამ ღრმად დაავადებულ საზოგადოებას. ჯიდუ კრიშნამურტი. თანამედროვე საზოგადოება შედგება მთელი რიგი ინსტიტუტებისაგან. პოლიტიკური, იურიდიული, რელიგიური ინსტიტუტებით დაწყებული, სოციალური კლასების, ოჯახური ღირებულებების და პროფესიული სპეციალიზაციის ინსტიტუტებით დამთავრებული. აშკარად ნათელია თუ რაოდენ გავლენას ახდენს ეს სტრუქტურები ჩვენ საზრუნებასა და ურთიერთობებზე. თუმცა ყველა იმ სოციალური ინსტიტუტებიდან განსხვავებით, რომლებშიც ჩვენ დავიბადეთ, ჩამოყალიბდით და რომელზე დამოკიდებულებიც გავხდით. როგორც ჩანს, არ არსებობს იმაზე მეტად არასწორად გაგებული და ნორმად მიღებული სისტემა, როგორიც ფულადი სისტემა.
დადგენილ ფულად სისტემას ფაქტობრივად რელიგიური არსი აქვს შეძენილი და წარმოდგენილია როგორც რწმენის ერთ-ერთი უპირობო ფორმა. ინფორმაცია იმის შესახებ თუ როგორ იქნება ფული, როგორ ხდება მისი მართვა და სინამდვილეში როგორ მოქმედებს ის საზოგადოებაზე, მოსახლეობის უმეტესობისათვის დაფარულია. სამყაროში, სადაც მოსახლეობის 1% ფლობს პლანეტის სიმდიდრის 40%, სამყაროში, სადაც 34,000 ბავშვი ყოველდღე სიღარიბისა და განკურნებადი დაავადებისაგან კვდება და სადაც მსოფლიოს მოსახლეობის 50% ცხოვრობს დღეში $2 ნაკლებზე. ერთი რამ ცხადია, რაღაც ძალიან არასწორადაა. ვაცნობიერებთ თუ არა ამას, ყველა ჩვენი ძირითადი სისტემის და ამგვარად თვითონ საზოგადოების მთავარი საფუძველი არის ფული. აქედან გამომდინარე, ფულადი პოლიტიკის მუშაობის სისტემა მნიშვნელოვანია იმის გასააზრებლად, თუ რატომ არის ჩვენი ცხოვრება ისეთი, როგორიც არის. საუბედუროდ ეკონომიკა ხშირად გვეჩვენება მოსაწყენ და რთულად აღსაქმელ საკითხად. ფინანსური ჟარგონების დაუსრულებელი ნაკადი. გართულებული მათემატიკა ადამიანს მასში გარევის სურვილს უკარგავს, თუმცა ფაქტი ნათელია. სირთულე, რომელსაც ფინანსურ სისტემას მიაწერენ, მხოლოდ და მხოლოდ ნიღაბია, შექმნილი იმისათვის, რომ დამალოს ერთ-ერთი მთავარი სოციალურად მაპარალიზებელი სტრუქტურა, რასაც კი ოდესმე ადამიანი შეგუებია. არ არსებობს იმაზე უფრო უიმედო მონობა, ვიდრე იმის მონობაა, ვისაც თავი თავისუფალი ჰგონია. იოჰან ვოლფგანგ ფონ გოეთე. რამდენიმე წლის წინ შეერთებული შტატების ცენტრალურმა ბანკმა, იგივე ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა გამოსცა დოკუმენტი, სახელწოდებით თანამედროვე ფულადი მექანიკა. ეს პუბლიკაცია დეტალურად აღწერდა ფულის შექმნის რეგლამენტირებულ პრაქტიკას, რომელიც გამოიყენება როგორც ფედერალური სარეზერვო სისტემის, ასევე მის მიერ მხარდაჭერილი გლობალური კომერციული ქსელების მიერ. დოკუმენტის პირველ გვერდზე წერია, ამ წიგნაკის მიზანია აღწეროს ფულის შექმნის ძირითადი პროცესი ნაწილობრივ სარეზერვო საბანკო სისტემაში. ეს განმარტება წინ უძღვის ნაწილობრივი საბანკო ტერმინოლოგიის მეშვეობით ნაწილობრივი რეზერვების პროცესის აღწერას. მარტივად რომ თქვათ, ყველაფერი დაახლოებით ასე გამოიყურება. შეერთებული შტატების მთავრობა წყვეტს, რომ მას სჭირდება ფული. ის მიმართავს ფედერალურ სარეზერვო სისტემას და ითხოვს სიტყვაზე $10 მილიარდ. პასუხად მოსდის, კი ბატონო, ჩვენ მიყიდით თქვენგან $10 მილიარდის ღირებულების სამთავრობო ობლიგაციებს. მთავრობა იღებს გაღალდის რამოდენიმე ფურცელს, აძლევს ოფიციალური იერსახეს და არქმევს მას სახაზინო ობლიგაციას. შემდეგ ის ადგენს ამ ობლიგაციების ღირებულებას, ჯამში $10 მილიარდ და უგზავნის ფედერალურ რეზერვს. სანაცვლოდ ფედერალური რეზერვის წარმომადგენლები თავადაც გადმოსცემენ შტამპეჭდავი დიზაინის გაღალდებს, რომლებსაც ფედერალური რეზერვის ბანკნოტებს უწოდებენ, რომლის ერთი პარტიის ღირებულებას ასევე $10 მილიარდი. შემდეგ ფედერალური რეზერვი იღებს ამ ბანკნოტებს და ცვლის ობლიგაციებში. როდესაც გაცვლა დასრულებულია, მთავრობა იღებს $10 მილიარდ ღირებულების ფედერალური რეზერვის ბანკნოტებს და დებს საბანკო ანგარიშზე. ამ ქმედების შედეგად ბანკნოტები ხდება გადახდის კანონიერი საშუალება და შეერთებულ შტატებს $10 მილიარდი ემატება. რა თქმა უნდა, ეს მაგალითი განზოგადებულია, რადგან სინამდვილეში ეს ტრანზაქცია ხდება ელექტრონულად, ყველანაირი ქაღალდის გამოყენების გარეშე. რეალურად შეერთებული შტატების ფულადი მარაგის მხოლოდ 3%-ია წარმოდგენილი როგორც ფიზიკური ვალუტა. დანარჩენი 97% არსებითად არსებობს მხოლოდ კომპიუტერში. ახლა სამთავრობო ობლიგაციებს ენიჭება დავალიანების ინსტრუმენტის ფუნქცია. და როდესაც ფედერალური მატყიდულობს ფულით, რომელიც ფაქტობრივად არაფრისგან შექმნა, მთავრობა ფაქტობრივად პირობას დებს, რომ დაუბრუნებს ამ თანხას ფედერალურ რეზერვს. სხვაგვარად ვთქვათ, ფული შეიქმნა დავალიანებისგან. ეს არის გამოუგნებელი პარადოქსი იმისა, თუ როგორ შეიძლება ფულის ღირებულების შექმნა დავალიანებისგან. ამ პასუხისმგებლობისგან მეტად ნათელი გახდება ჩვენი შემდეგი მაგალითი. მოკლედ მოხდა გაცვლა და ახლა $10 მილიარდი კომერციული ბანკის ანგარიშს ედებს. სწორედ აქ იწყება ყველაზე საინტერესო, რადგან ნაწილობრივი რეზერვების პრაქტიკაზე დაყრდნობით $10 მილიარდი ღირებულების შენატანი მომენტალურად ხდება ბანკის რეზერვის ნაწილი, სწორედ ისე როგორც ყველა სხვა შენატანი. ხოლო სარეზერვო მოთხოვნების გათვალისწინებით, რომლებიც წარმოდგენილია თანამედროვე ფულად მექანიკაში, ბანკმა უნდა შეინარჩუნოს იურიდიულად დადგენილი რეზერვები დეპოზიტების განსხვავებული პროცენტების თანაბარ შესაბამისობაში. ეს
განაცხადის შემდეგ რაოდენობრივად ფორმირდება. მოქმედი რეგულაციების შესაბამისად, სარეზერვო მოთხოვნა გარიგების უმეტესი ანგარიშების მიმართ არის 10%. ეს ნიშნავს იმას, რომ 10 მილიარდი დოლარის შენატანის შემთხვევაში ხდება 10%, ანუ 1 მილიარდი დოლარის, როგორც სავალდებულო რეზერვის დაგავება. იმ დროს, როდესაც დანარჩენი 9 მილიარდი ითვლება გადაჭარბებულ რეზერვად. ის ასევე ხდება ახალი სესხების აღების საფუძველი. ლოგიკურია, ვივარაუდოთ, რომ ეს 9 მილიარდი არსებული 10 მილიარდის ის დეპოზიტიდან მოდის. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ასე არაა. წინამძღოლში ეს 9 მილიარდი აირიდან შეიქმნა არსებული შენატანის 10 მილიარდის დამატებით. აი ასე იზრდება ფულადი მარაგი. როგორც თანამედროვე ფულად მექანიკაშია ნათქვამი. რა თქმა უნდა, ბანკები არ იხდიან სესხებს ფულისათვის. როდესაც ისინი გასცემენ სესხებს, ისინი ასევე იღებენ თამასუქებს. სასესხო ხელშეკრულებებს კრედიტების სანაცვლოდ, ფული მხსნელის გარიგების ანგარიშზე. სხვაგვარად, 9 მილიარდი შეიძლება არაფრისგან შეიქმნას მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი ტიპის სესხზე მოთხოვნა და არსებობს 10 მილიარდი დოლარი. დეპოზიტი რეზერვის მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. მოდი ახლა ვივარაუდოთ, რომ ვიღაც შედის ამ ბანკში და სესხულობს ახლად ხელმისაწვდომ 9 მილიარდ დოლარს. დიდი ალბათობით ისინი ამ ფულს აიღებენ და საკუთარ საბანკო ანგარიშზე დადებენ. შემდეგ ეს პროცესი მეორდება, რადგან ეს შენატანი სარეზერვო ბანკის ნაწილი ხდება. ხდება 10%-ის იზოლირება და 9 მილიარდის 90%, ანუ 8 მილიარდ 100 მილიონი ხელმისაწვდომი ხდება სესხების გასაცემად და შესაბამისად შეიძლება მოხდეს ამ 8 მილიარდ 100 მილიონის ხელახალი გასესხება და ხელახალი დეპონირება, რაც შექმნის დამატებით 7 მილიარდ 200 მილიონს, შემდეგ 6 მილიარდ 5 მილიონს და შემდეგ 5 მილიარდ 900 მილიონი დოლარის და ასე შემდეგ. დეპოზიტური ფულის შექმნის ეს სასესხო ტიპი ტექნიკურად შეიძლება გაგრძელდეს უსასრულობამდე. გამოდის, რომ საშუალოდ შეიძლება დაახლოებით 90 მილიარდი დოლარის შექმნა საწყისი 10 მილიარდით. სხვაგვარად, საბანკო სისტემაში ყოველი დეპოზიტის წარმოშობისას აირიდან შეიძლება შეიქმნას 9-ჯერ მეტი ფული სრულიად არაფრისგან. თხოვეთ ამერიკის ძვირფას ბანკს 1 კილა გულის გასახარის სწრაფი ფული. ფული ხელსაყრელი პერსონალური სესხის სახით. ახლა, როდესაც ჩვენ უკვე ვიცით, როგორ იქნება ფული ნაწილობრივი სარეზერვო საბანკო სისტემის მიერ, ძალა უნებურად ჩდება ლოგიკური კითხვა. მაინც რა ანიჭებს ამ ახალ შექმნილ ფულს ღირებულებას? პასუხი შემდეგია. ფული, რომელიც უკვე არსებობს. ახალი ფული ფაქტობრივად იპარავს უკვე არსებული ფულადი მარაგის ფასეულობას, რადგან საერთო ფულადი ფონდი იზრდება პროდუქტებსა და მომსახურებაზე მოთხოვნის მიუხედავად და რადგან მოთხოვნა და მიწოდება განსხვავდება ერთმანეთისგან, ფასები იმატებს, რითაც მცირდება თითოეული დოლარის მსყიდველობითი ფასეულობა, როგორც წესი ამას უწოდებენ ინფლაციას, ხოლო ინფლაცია იდეაში მოსახლეობისათვის დაფარული გადასახადია. რა რჩევას გვაძლევენ? როგორც წესი გვირჩევენ გამოვიწვიოთ ვალუტის ინფლაცია. ისინი ამბობენ, გააუფასურეთ ვალუტა. მოატყვეთ უსაფრთხოდ ყოფი ხალხი. ისინი ამბობენ, შეამცირეთ პროცენტული განაკვეთები. ეს ნამდვილი სიცრუეა, ჩვენ ხომ ფულის ფასეულობას ვამახინჯებთ. როდესაც ფულს არაფრისგან ვქნით, ჩვენ არ გვაქვს დანაზოგები, თუმცა მაინც არსებობს ეგრეთ წოდებული კაპიტალი. ჩემი კითხვა შემდეგში მდგომარეობს, მაშინ როგორ შეიძლება გადავჭრათ ინფლაციის პრობლემა, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ იზრდება ფულადი მარაგი და იზრდება ინფლაციაც? ნათელია, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტა ასე შეუძლებელია. ფულადი მასის ზრდის ნაწილობრივი სარეზერვო სისტემა თვისობრივად ინფლაცირებადია, რადგან ფულადი მასის გაზრდა ეკონომიკაში პროდუქტებისა და მომსახურებების პროცედურების გაზრდის გარეშე ყოველთვის მოახდენს ვალუტის გაუფასურებას. ამასთან თვალი რომ გადავავლოთ დოლარის ისტორიული ღირებულების ფულადი მასის მიმართ, ეს პოზიცია მეტად გამყარდება, რადგან უკავშირი ძალიან ნათელია. 1913 წლის 1 დოლარი უდრის $21.60 2007 წელს. ფედერალური სარეზერვო სისტემის ჩამოყალიბების მომენტის გაუფასურებამდე მიაღწია 96%. და თუ ეს სინამდვილე არსებითია და დაუსრულებელი ინფლაცია წარმოუდგენლად და ეკონომიურად წარუმატებლად გვეჩვენება, მაშინ უარი თქვით ამაზე, რადგან ჩვენი ფინანსური სისტემის ფუნქციონირება სრულიად აბსურდულია. რადგან ფული ჩვენს ფინანსურ სისტემაში არის ვალი, ხოლო ვალი ფულია.
აი შეერთებული შტატების ფულადი მასის გრაფიკი 1950-დან 2006 წლებში. ხოლო აი შეერთებული შტატების სახელმწიფო დავალიანების გრაფიკი იმავე პერიოდისათვის. ყურადღებას იქცევს ის, რომ ტენდენციები თითქმის ემთხვევა ერთმანეთს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტია ფული, მით მეტია დავალიანება. ხოლო რაც მეტია დავალიანება, მით მეტია ფული. სხვაგვარად რომ თქვათ, ყოველი დოლარი თქვენ საფულეში ვიღაცას მიეცა სესხად. იმიტომ რომ დაიმახსოვრეთ, ფულის შექმნის ერთადერთი საშუალება არის სესხების გაცემა. ქვეყნის ყოველმა მცხოვრებმა, მათ შორის სახელმწიფომ, რომ შეძლოს საკუთარი დავალიანების გადახდა, დოლარი საერთოდ გაქრება ბრუნვიდან. ჩვენს ფულად სისტემაში დავალიანებები რომ არ ყოფილიყო, მაშინ არანაირი ფული არ იარსებებდა. მერინერ ეკლეს, ფედერალური სარეზერვო სისტემის მმართველი. წინამდვილეში უკანასკნელად ამერიკულ ისტორიაში სახელმწიფო სესხი სრულად დაიფარა 1835 წელს, მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა ენდრიუ ჯექსონმა დახურა ცენტრალური ბანკი, რომელიც არსებობდა ფედერალურ სარეზერვო სისტემამდე. ფაქტობრივად ჯექსონის ყველა პოლიტიკური პლატფორმა ეყრდნობოდა მის ვალდებულებას დაეხურა ცენტრალური ბანკი, მაგრამ ამტკიცებენ შემდეგს. გადამწყვეტი ძალისხმევა, რომელიც აღნიშნულმა ბანკმა არ დაიშურა იმისათვის, რომ ეკონტროლებინა მთავრობა, არაფერია გარდა ნიშანი ბედის წერისა, რომელიც ელის ამერიკელ ხალხს იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი თუნდაც მოტყუებით იქნებიან ჩათრეულნი ამ ან სხვა მსგავსი დაწესებულების საბოლოო ჩამოყალიბებაში. სამწუხაროდ ეს გაფრთხილება მალევე დაივიწყეს. 1913 წელს საერთაშორისო ბანკმა მოახერხა მორიგი ცენტრალური ბანკის ფედერალური სარეზერვო სისტემის ჩამოყალიბება და მას შემდეგ სანამ ეს ინსტიტუტი არსებობს, დაუსრულებელი დავალიანება გარანტირებულია. ამგვარად ჩვენ განვიხილეთ ფაქტი, რომ ფული იქმნება სესხობრივი დავალიანებისგან. ეს სესხები ეყრდნობა საბანკო რეზერვებს, ხოლო რეზერვები იქმნება ფულადი შენატანებით. სწორედ ამ ნაწილობრივი რეზერვების სისტემის მეშვეობით ნებისმიერი შენატანი ქმნის ამ შენატანზე 9-ჯერ მეტი ოდენობის ფულს, რომელიც თავის მხრივ აუფასწურებს უკვე არსებულ ფულს და ზრდის ფასებს სახელმწიფოში. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა ეს ფული შექმნილია დავალიანებისგან და ცირკულირებისგან, მოხდა ხალხის განცალკევება მათი საწყისი დავალიანებისგან. არსებობს დიბალანსი, როდესაც ხალხი იძულებულია სამუშაოს გამო კონკრეტული ბრძოლა აწარმოოს იმისათვის, რომ საკმარისი ოდენობის ფული ამოიღოს ფულადი მარაგიდან და საკუთარი ცხოვრების ხარჯების დასაფარად. რაც არ უნდა დისფუნქციური და რეგრესიული ჩანდეს ეს ყველაფერი, არის კიდევ ერთი რამ, რომელიც გამოტოვეთ ამ განტოლებიდან. ეს არის სტრუქტურის ის ელემენტი, რომელიც წარმოადგენს ამ სისტემის ჭეშმარიტ ბუნებას. პროცენტის გამოყენება. როდესაც სახელმწიფო ფედერალური სარეზერვო ბანკისგან სესხულობს ფულს, ან ადამიანი იღებს კრედიტს ბანკისგან, სესხი ყოველთვის უნდა დაიფაროს თავდაპირველი პროცენტთან ერთად. სხვა სიტყვებით, თითქმის ყოველი არსებული დოლარი საბოლოოდ ბანკს პროცენტთან ერთად დაუბრუნდეს. თუმცა თუ სესხი გაიცა ცენტრალური ბანკის მიერ და გამრავლდა კომერციული ბანკის მიერი კრედიტით, მხოლოდ ის იქნება ფულად მარაგში, რასაც ეწოდება ვალის ძირითადი თანხა. ამგვარად სად მიდის ეს თანხა, რომელიც ფარავს ყველა ჯამურ პროცენტს? არსად, ის არ არსებობს. ამ ყველაფრის შედეგი შემაწტუნებელია, რადგან ფულის ის ოდენობა, რომელიც გმართებს ბანკისადმი, ყოველთვის ცირკულაციაშია და არსებულ ფულზე მეტი იქნება. აი რატომ არის ინფლაცია მუდმივი ეკონომიკაში? რადგან ყოველთვის საჭიროა ახალი ფული იმისათვის, რომ დაიფაროს სისტემაში ჩაშენებული დაუსრულებელი დეფიციტი, რომელიც წარმოიშვება პროცენტის დაფარვის აუცილებლობიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ მათემატიკური დეფოლტები და ბანკროტები ასევე ჩაშენებულია სისტემაში და ყოველთვის იქნება ჩვენ საზოგადოებაში ღარიბი ხალხი, რომლებსაც უსამართლოდ ექცევიან. ანალოგიურად შეგვიძლია გამოვიყენოთ თამაში მუსიკალური სკამები, როდესაც მუსიკა ჩერდება, ვიღაც აგებული რჩება და საქმე თამაშია. ყველა შემთხვევაში ადამიანის ფლობელობაში არსებული ფულადი მარაგი ბანკებს გადაეცემა, რადგან თუ თქვენ არ გაქვთ იპოთეკის თანხის გადახდის უნარი, ბანკები ჩამოგართმევენ თქვენს საკუთრებას. ეს განსაკუთრებულად გამაღიზიანებელია, როცა ხვდები, რომ ასეთი დეფოლტი არათუ გარდაუვალია ნაწილობრივი სარეზერვო სისტემის მეთოდის წყალობით, არამედ იმის გამოც, რომ ფული, რომელიც გასცა ბანკმა თქვენთვის, იურიდიულად არც კი არსებობდა. 1969 წელს მინესოტაში მიმდინარეობდა სასამართლო გარჩევა, რომელიც უკავშირდებოდა ჯერომ დეილის, რომელიც ასაჩივრებდა მისი სახლის გამოსყიდვას ბანკის მიერ, რომელმაც გასცა კრედიტი მისი შესყიდვისათვის. მისი არგუმენტი მდგომარეობდა იმაში, რომ იპოთეკური ხელშეკრულება ორივე მხარეს, მას და ბანკს ავალდებულებდა გასაცვლელად მოეტანა ქონების კანონიერი ფორმა. იურიდიულ ენაზე ამას ეწოდება შემხვედრი დაკმაყოფილება.
ბატონი დეილი განმარტავდა, რომ ფული სინამდვილეში არ წარმოადგენდა ბანკის საკუთრებას, იმიტომ რომ ის არაფრისგან შეიქმნა. მას შემდეგ, რაც ხელი მოეწერა საკრედიტო ხელშეკრულებას. ხომ გახსოვთ რა ეწერა თანამედროვე ფულად მექანიკაში, სესხებთან დაკავშირებით? რა ხდება მაშინ, როდესაც გაიცემა სესხები? კრედიტის სანაცვლოდ ჩვენ ვიღებთ სასესხო ვალდებულებებს. რეზერვები უცვლელი რჩება სასესხო გარიგების შემთხვევაში, მაგრამ დეპოზიტური კრედიტები ქმნიან საბანკო სისტემაში არსებული ფულადი შენატანების ახალ დანამატებს. სხვა სიტყვებით, ფული არ წარმოიშობა არსებული აქტივების საფუძველზე. ბანკი უბრალოდ ქმნის მათ ისე, რომ არ შეაქვს მათ ღირებულებაში. გარდა ხალხზე გაფორმებული თეორიული სასესხო ვალდებულებისა, გარჩევის პროცესში ბანკის პრეზიდენტი ბატონი მორგანი წარსდგა სასამართლოს წინაშე. მოსამართლის პირად ჩანაწერებში ნახსენებია, რომ მოსარჩლემ ბანკის პრეზიდენტმა აღიარა, რომ ფედერალურ სარეზერვო ბანკთან ერთად მან შექმნა ფული და კრედიტის საკუთარ საბუღალტრო წიგნში გაკეთებული საბუღალტრო ჩანაწერზე დაყრდნობით. ფული და კრედიტი გაჩნდა მაშინ, როდესაც მათ ისინი შექმნეს. ბატონმა მორგანმა აღიარა, რომ არ არსებობდა შეერთებული შტატების არანაირი კანონი ან მდგომარეობა, რომელიც მას ამ უფლებას აძლევდა. კანონიერი შემხედრი დაკმაყოფილება უნდა არსებობდეს და მოქმედების ბანკნოტის მხარდასაჭერად. ნაფიცმა მსაჯულება დაადგინეს, რომ კანონიერი შემხედრი დაკმაყოფილება არ მომხდარა. და მე ამას ვეთანხმები. მან პოეტურად დააყოლა ასევე შემდეგი: მხოლოდ ღმერთს შეუძლია შექმნას რაიმე ღირებული არაფრისგან. ამ აღიარების საფუძველზე სასამართლომ უარყო ბანკის მოთხოვნა და დეილიმ შეძლო სახლის შენარჩუნება. სასამართლოს ამ გადაწყვეტილების შედეგი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე, როდესაც თქვენ ფულს ესხულობთ ბანკისგან, იქნება ეს იპოთეკური სესხი თუ საკრედიტო დავალიანება, ფული, რომელიც თქვენთვის გაიცემა, არათუ ყალბი, არამედ ეს არის შემხედრი დაკმაყოფილების არაკანონიერი ფორმა. შესაბამისად, ეს ხელშეკრულებას აბათილებს, რადგან ბანკს არც არასდროს ჰქონია ფული პირად საკუთრებაში. სამწუხაროდ მსგავსი იურიდიული ფაქტები იმალება და იგნორირდება და ფულის მუდმივი ტრანზაქციების და მუდმივი დავალიანების თამაში გრძელდება. ამას მივყავართ მთავარ კითხვამდე. რატო? შეერთებული შტატების სამოქალაქო ომის დროს პრეზიდენტმა ლინკოლნმა თავი არიდა სესხებზე მაღალ საპროცენტო განაკვეთს, რომელსაც სთავაზობდნენ ევროპული ბანკები და გადაწყვიტა გაეკეთებინა ის, რასაც დამფუძნებელი მამები უჭერდნენ მხარს. კონკრეტულად კი შეექმნა დამოუკიდებელი და არსებითად სესხისგან თავისუფალი ფული, რომელსაც უწოდეს გრინბექი, ანუ ბანკნოტი, რომლის მეორე მხარეც მწვანე იყო. ძალიან მალე შეიქმნა შიდა ტიპის დოკუმენტი, რომელიც ცირკულირებდა კერძო ბრიტანული და ამერიკული ბანკების წრეში. და სადაც ეწერა: მონობა არაფერია გარდა შრომის მფლობელობისა და გულისხმობს მუშებზე ზრუნვის ვალდებულებას, იმ დროს, როდესაც ევროპული გულისხმობს კაპიტალის შრომით მართავს შრომითი ანაზღაურების მართვის გზით. ამის გაკეთება შეიძლება ფულის კონტროლის გზით. ნაწილობრივი რეზერვების პოლიტიკა, რომელიც შეიქმნა ფედერალური სარეზერვო სისტემის მიერ, რომელმაც მოიპოვა საკუთარი გავლენა მსოფლიოს უმეტეს ბანკებზე, ფაქტობრივად წარმოადგენს თანამედროვე მონობის სისტემას. დაფიქრდით ამის შესახებ. ფული იქნება ვალისგან. რას ეკეთებენ ადამიანები, როდესაც ვალი აქვთ? ისინი იწყებენ მუშაობას იმისათვის, რომ მოახერხონ ვალის დაფარვა. მაგრამ თუ კი ფულის შექმნა მხოლოდ სესხისგან შეიძლება, მაშინ როგორ შეძლებს საზოგადოება ვალებისგან სრულად განთავისუფლებას? ვერანაირად. მთელი საქმეც ამაშია. დაკუთრების დაკარგვის შიში და უსრულებელი ვალების და ინფლაციის კონტროლის ძალისხმევასთან ერთად, რომელიც ჩაშენებულია სისტემაში, რომელიც დამძიმებულია გარდამავალი დეფიციტით თვითონ ფულად მარაგში, რომელიც შექმნილია პროცენტებით, რომლების გადახდაც ვერასდროს მოხდება, რომელიც აკონტროლებს დაქირავებულ მუშახელს და მილიონობით სხვა ადამიანს ბორბალში მორბენალი ზაზუნასავით, ფაქტობრივად კვებავს იმპერიას, რომელიც რეალურად მომგებიანია მხოლოდ პირამიდის თავში მდგომი ელიტისათვის. საბოლოო ჯამში ვისზე მუშაობთ სინამდვილეში? ბანკებზე. ფული იქნება ბანკებში და აუცილებლად უბრუნდება მათ. ისინი არიან ჭეშმარიტი ბატონები, ყველა იმ კორპორაციებთან და სახელმწიფოებთან ერთად, რომლებიც მათ მხარს უჭერენ. ფიზიკური მონობა გულისხმობს იმას, რომ ადამიანებს ჰქონდეთ საცხოვრებელი და საკვები. ეკონომიკური მონობა გულისხმობს იმას, რომ ადამიანები თავად მოიპოვებდნენ საცხოვრებელს და საკვებს. ეს ერთ-ერთი ყველაზე გენიალური სოციალური манипуляციის აფიორაა, რაც კი შექმნილა ოდესმე. თავისი არსით ის უხილავი ომია მოსახლეობის წინააღმდეგ. ვალი არის იარაღი, რომელიც გამოიყენება საზოგადოების დასაპყრობად და დასამონებლად. პროცენტები კი მთავარი იარაღია.
და სანამ უმრავლესობა ცხოვრობს ისე, რომ არ აქცევს ამ რეალობას ყურადღებას, ბანკები სახელმწიფოებთან და კორპორაციებთან ერთად აგრძელებენ ეკონომიური საომარი აქტივობების განვითარების ტაქტიკის სრულყოფას და გაფართოებას. მაგალითად, მსოფლიო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამავე დროს ისინი ქმნიან ახალი ტიპის ჯარისკაცებს. ეკონომიკური მკვლელის დაბადება. არსებობს ერის დაპყრობის და დამონების ორი გზა. პირველი ხმლით, მეორე ვალით, ჯონ ადამსი. ჩვენ ეკონომიკურ მკვლელებმა შევძელით შეგვექმნა პირველი ჭეშმარიტად გლობალური იმპერია. ჩვენს არსენალში ბევრი ხრიკებია. ჯონ პერკინსი, ყოფილი ეკონომისტი, ავტორი წიგნის ეკონომიკური მკვლელის მონანიება. მაგრამ ყველაზე გავრცელებული არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ იმ ქვეყნის იდენტიფიცირება, რომელსაც დიდი რესურსი გააჩნია, მაგალითად ნავთობი და შემდეგ გვაძლევთ მას სესხად ძალიან დიდ სესხს, მსოფლიო ბანკის ან მისი შვილობილი ორგანიზაციის სახელით. სინამდვილეში ფული არასდროს მისდის ამ ქვეყანას. ის მისდის ჩვენ დიდ კორპორაციას იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში შეიქმნას ინფრასტრუქტურა, ელექტროსადგურები, ინდუსტრიები, პარკები, პორტები. ეს ყველაფერი ამდიდრებს ამ ქვეყნის რამოდენიმე, ისედაც მდიდარ ხალხს და ჩვენს კორპორაციას. ხალხის უმეტესობა ვერც კი იგრძნობს ამ ფულის არსებობას, მაგრამ ამ ხალხს და ქვეყანას დარჩება უდიდესი ვალი, იმდენად დიდი, რომ ვერ შეძლებს მის გადახდას და ეს გეგმის ნაწილია. ისინი ვერ ეხერხებენ ვალის გადახდას. რაღაც მომენტში ჩვენ ეკონომიკური მკვლელები მივდივართ მათთან და ვეუბნებით. ვისმინეთ, ჩვენ გვთავაზობთ სხვა რამეს, თქვენ ჩვენი ვალი გაქვთ. თუ ვერ ახერხებთ გადახდას, მაშინ გაყიდეთ ნავთობი, მიჰყიდეთ ის იაფად ჩვენს ნავთობ კომპანიებს. მოგვეცით უფლება, მოვაწყოთ თქვენს ქვეყანაში სამხედრო ბაზები. გამოგზავნეთ თქვენი ჯარისკაცები ჩვენების დასახმარებლად მსოფლიოს რომელიმე ქვეყანაში, მაგალითად ერაყში ან მხარი დაგვიჭირეთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში. მოახდინეთ თქვენი ელექტრო, წყლისა და კანალიზაციის კომპანიების პრივატიზირება და მიჰყიდეთ ისინი შეერთებული შტატების ან სხვა საერთაშორისო კორპორაციებს. ამგვარად არსებობს ძალიან დიდი და სწრაფად მზარდი სისტემა. საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის მუშაობის მეთოდები ძალიან მარტივია. ისინი სახელმწიფოს ითხრევენ, რომელიც იმდენად დიდია, რომ მისი სრული დაფარვა შეუძლებელია. შემდეგ ისინი გასცემენ უფრო მეტ სესხს იმისათვის, რომ მიიღონ უფრო მეტი პროცენტები და თქვენ მოითხოვთ სამსახურს, რომელსაც ეძახით პირობითობას ან კარგ მმართველობას, რაც ფაქტობრივად იმას ნიშნავს, რომ ისინი იძულებულები გახდებიან უცხოურ კომპანიებს მიჰყიდონ საკუთარი რესურსები. ირანი 1953 წელი. ეკონომიკური კილერის უნარჩვევების შემუშავება მოხდა ადრეულ 50-იან წლებში, როდესაც მოსადეკმა გაიმარჯვა ირანის დემოკრატიულ არჩევნებზე. იგი აღიქმებოდა როგორც დემოკრატიის იმედი, ახლო აღმოსავლეთსა და მთელ მსოფლიოში. გაზეთი Times-ის მიხედვით, ის წლის ადამიანის კი გახდა, მაგრამ ერთ-ერთი მისი წვლილი და საბოლოო მიზანი იყო იდეა, რომელიც მდგომარეობდა იმაში, რომ უცხოელი ნავთობ კომპანიები გაცილებით მეტს უნდა უხდიდეს ირანს ნავთობში, ვიდრე მანამდე. ჩვენ ეს არ მიგვეწონა, მაგრამ გვეშინოდა მიგვეღო სტანდარტული ზომები, გაგვეგზავნა ჯარისკაცები. ამის ნაცვლად გავგზავნეთ ცენტრალური სადაზვერვოს აგენტი, კენტი რუზველტი, ტენი რუზველტის აგენტი, რომელიც ჩავიდა იქ რამოდენიმე მილიონი დოლარით. ეს ყველაფერი ძალიან ეფექტურად, ოფიციალურად და მეტად ოპერატიულად მოხდა. მან მოახერხა მოსადეკის ჩამოგდება და ჩვენთვის სასურველი კანდიდატის დასმა. ეს ნამდვილად ეფექტური იყო. აჯანყება ირანში. თელს ირანში ხალხმა მოიყარა თავის სამხედრო ოფიცერი ყვირის, რომ მოსადიკი დანებდა და მისი დიქტატორული რეჟიმი დასრულდა. ქუჩებში მიმდინარეობს დემონსტრაცია, შაჰის სურათებით, რომელიც საერთო განწყობას აუმჯობესებს. მეფეს ესალმებიან სამშობლოში. აქ ვაშინგტონში ხალხი უყურებდა ამას და ამბობდა, უყურე რა მარტივი და იაფი ყოფილაო. ასე მოხდა ქვეყნების მანიპულირებისა და იმპერიის შექმნის ახალი საშუალების აღმოჩენა. ერთადერთი პრობლემა ის იყო, რომ რუზველტი ცენტრალური დაზვერვის აგენტი იყო და რომ დაეჭირათ, საერთაშორისო მოვლენების განხილვა საკმაოდ სერიოზული იქნებოდა. ამიტომ ძალიან მალე მიიღეს ახალი გადაწყვეტილება, რომ გამოიყენებინათ კერძო კონსულტანტები ფულის მსოფლიო ბანკის, საერთაშორისო სავალუტო ფონდის ან მსგავსი დაწესებულების გავლით გასანაწილებლად. უნდა მიეზიდათ ჩემნაირი ხალხი, რომელიც კერძო კომპანიებისთვის მუშაობენ, რადგან თუ კი ჩვენ დაგვიჭერდნენ, სახელმწიფოს ეს ზიანს არ მოუტანდა. გვატემალა 1954 წელი. როდესაც არბენსი გვატემალის პრეზიდენტი გახდა, კომპანია United Fruit-ის კონტროლის ქვეშ იყო.
არბენსმა გამოიყენა ლოზუნგი ჩვენ გვინდა მიწა დაუბრუნოთ ხალხს და როდესაც ის მოვიდა მთავრობის სათავეში მან დაიწყო მიწის ფლობელობის უფლების გაცემა ხალხისათვის United Fruits ეს ძალიან არ მოეწონა მათ დაიქირავეს საზოგადოებასთან ურთიერთობის კომპანია რომელმაც დაიწყო ხალხის მოსახლეობის მასმედიისა და შეერთებული შტატების კონგრესის დარწმუნება იმაში რომ არბენსის საბჭოთა მარიონეტი იყო და თუ მას მივცემდით მთავრობის სათავეში დარჩენის უფლებას საბჭოთა კავშირს ექნებოდა ძალიან დიდი გავლენა ამ ნახევარსფეროში იმ მომენტში სამწუხაროდ ყველას გონება შიშით იყო მოსული წითელი ტერორი, კომუნისტი ტერორი. იმისათვის რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის ეს კომპანია დაჩქარებულიყო, ცენტრალური დაზვერვისგან და სამხედროებისგან მოვიდა მითითება. მოგვეშორებინა ეს ადამიანი. ასეთ მოვიქეცით. ჩვენ გავაგზავნეთ თვითმფრინავები, ჯარისკაცები, დაქირავებული ძალები. ყველა გავაგზავნეთ, ოღონდ თავიდან მოგვეშორებინა ეს ადამიანი. ჩვენ ის მოვიშორეთ და როგორც კი მოხდა მისი თანამდებობიდან განთავისუფლება, ახალმა ადამიანმა არბენსის შემცველმა აღადგინა ყველა კავშირი დიდ საერთაშორისო კომპანიებთან, მათ შორის United Fruit-თან. ეკვადორი 1991 წელი. ეკვადორს მრავალი წელი დიქტატორები შეერთებული შტატების მარიონეტები მართავდნენ. თან საკმაოდ დიდი სიმკაცრით. შემდეგ გადაწყდა ჩატარებულიყო ჭეშმარიტად დემოკრატიული არჩევნები. ჯეიმი როლსონი არჩევნებში იღებდა მონაწილეობას და მისი თქმით, გაპრეზიდენტების შემთხვევაში მისი მთავარი დავალება ეკვადორის რესურსების ადამიანების საკეთილდღეოდ გამოყენება იქნებოდა. და მან გაიმარჯვა ხმების იმდენად დიდი რაოდენობით, რამდენიც არავის შეუგროვებია ეკვადორზე. და მან დაიწყო საკუთარი პოლიტიკის განხორციელება და დაიწყო იმის კონტროლი, რომ ნავთობიდან მოგება ხალხის დასახმარებლად გამოყენებულიყო. ჩვენ შეერთებულ შტატებს ეს რა თქმა უნდა არ მოგვეწონა. მე გამაგზავნეს როდულსის გადასარწმუნებლად, როგორც ეკონომიკური მკვლელი. მისთვის ხრთა მიუნდა მიმეცა და მერწმუნებინა მიმეხვედრებინა იმაში, რომ მიხვდით ალბათ თქვენ შეგიძლიათ გამდიდრდეთ, ოღონდ ჩვენი წესებით უნდა ითამაშოთ, მაგრამ თუ კი თქვენ გააგრძელებთ ამ პოლიტიკას, მაშინ წასვლა მოგიწევთ. მან მოსმენა არ ისურვა. იგი მოკლეს. როგორც კი თვითმფრინავი ჩამოვარდა, ვარდნის ადგილს ალყა შემოარტყეს. ხოლო შეერთებული შტატების სამხედროებს, რომლებიც შორი ახლოს მდებარე სამხედრო ბაზებზე იმყოფებოდნენ და რამოდენიმე ეკვადორის სამხედროს ჰქონდა ადგილზე ყოფნის უფლება. როდესაც გამოძიება დაიწყო, ორი მთავარი მოწმე ავტოსაგზაო შემთხვევის მსხვერპლი გახდა და მათ ვერ მოასწრეს ჩვენების მიცემა იმ უცნაური შემთხვევის შესახებ, რომელიც თან სდევდა ჯეიმი როლდოსის მკვლელობას. მე როგორც ბევრი სხვა, რომელიც ამ საქმეს ადევნიდა თვალყურს, სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ეს მკვლელობა იყო. და რა თქმა უნდა, როგორც ეკონომიკური მკვლელი, ყოველთვის ველოდი, რომ ჯეიმის რაღაც შეემთხვეოდა. იქნებოდა ეს გადატრიალება თუ მკვლელობა ზუსტად არ ვიცოდი, მაგრამ ეჭვი არ მეპარებოდა, რომ მას მოაშორებდნენ, იმიტომ რომ ვერ მოახერხეს მისი მოსყიდვა. იგი არ გვაძლევდა იმას, რაც გვინდოდა. პანამა 1991 წელი. ომარ ტოხიროსი, პანამის პრეზიდენტი იყო ერთ-ერთი ამ ადამიანთაგანი, რომელიც მე მომწონდა. ძალიან მომწონდა. მას ჰქონდა ქარიზმა, იგი იყო ის პიროვნება, რომელიც მართლაც ცდილობდა საკუთარი ქვეყნის დახმარებას და როდესაც მე ვეცადე მისთვის ხრთა მიმეცა და მომისყიდა, მან მითხრა: "მისმინე ჯონ." ის მე ხუანიტოს მეძახდა. "ხუანიტო, მე არ მჭირდება ფული. მე რაც მჭირდება ის არის, რომ ჩემ ქვეყანას სამართლიანად ექცეოდნენ. მე უნდა დაუბრუნო შეერთებულ შტატებს ვალი, რომელიც თქვენ იმ გრევის სანაცვლოდ მოგვეცით. რაც აქ ჩაიდინეთ. მინდა მქონდეს შესაძლებლობა დავეხმარო სხვა ლათინოამერიკულ ქვეყნებს მოიპოვონ დამოუკიდებლობა და თავი დააღწიონ ამ საშინელ შემოსევას ჩრდილოეთიდან. თქვენი ხალხის საშინელ ექსპლუატაციას გვიწევს. მე მინდა პანამის არხი პანამელ ხალხს დაუბრუნო. აი რა მინდა მე, ასე რომ თავი დამანებე და ნუ ეცდები ჩემს მოსყიდვას. ეს იყო 1991 წელს, ხოლო მაისში ჯეიმი როლდოსი მოკლეს. და ომარმა ეს კარგად იცოდა. ტორიხოსმა თავისი ოჯახის წევრები შეკრიბა და თქვა: "ალბათ მე შემდეგი ვარ." მაგრამ ყველაფერი რიგზია, რადგან მე შევძელი მის გაკეთება, რაც მინდოდა. მე დავიბრუნე არხი. ახლა ის თქვენს ხელშია. მას ახალი დასრულებული ჰქონდა მოლაპარაკება ჯიმი კარტერთან. იმავე წლის ივნისში იგი ასევე მოკლეს ავიაკატასტროფაში, რომელიც ეჭვგარეშია ცენტრალური სადაზვერვოს მიგზავნილი ხალხის მიერ დაიგეგმა. მრავალი მტკიცებულება გვეუბნება, რომ ბოლო წუთებში, როდესაც ის თვითმფრინავში ადიოდა, ერთ-ერთმა დაცვის წევრმა მას გადასცა მაგნიტოფონი. მცირე ზომის მაგნიტოფონი, რომელშიც ბომბი იყო. ძალიან მაინტერესებს, როგორ ახერხებს ეს სისტემა ამდენი ხნის განმავლობაში მუშაობას ასეთი მიმართულებით. მხოლოდ ეკონომიკური მკვლელები ხდებიან უფრო უკეთესები და უკეთესები.
ახლა გადავედით იმაზე თუ რა მოხდა სულ ახლახანს ვენესუელაში 1998 წელს. ჰიუგო ჩავესი აირესის პრეზიდენტად, რომელმაც შეცვალა კორუმპირებული პრეზიდენტები, რომლებმაც საბოლოო ჯამში ფაქტობრივად გაანადგურეს ქვეყნის ეკონომიკა. ჩავესი ამის ფონზე აირჩიეს. მან გზა გადაუკეთა შეერთებულ შტატებს და პირველ რიგში მოითხოვა, რომ ვენესუელის ნავთობი ვენესუელი ხალხის საკეთილდღეოდ გამოყენებულიყო. ჩვენ შეერთებულ შტატებს ეს რა თქმა უნდა არ მოგვეწონა და 2002 წელს მოხდა გადატრიალება, რომლის უკანაც ჩემი და ძალიან ბევრი სხვა ადამიანის აზრით ცენტრალური დაზვერვა იდგა. გზა, რომლითაც ამ გადატრიალებას მიაღწიეს, ნათლად ასახავდა თუ რას მიაღწია კერმიტ რუზველტმა ირანში. იმ ხალხის ტკივილი, რომელიც ქუჩაში გამოდიოდა პროტესტისთვის, იმის სათქმელად, რომ ჩავესი არაა პოპულარული. იცით თუ თქვენ შეგიძლიათ რამოდენიმე ათასობით ადამიანს აიძულოთ ამის გაკეთება. ტელევიზია შეუძლია ამ ყველაფრის ისე წარმოჩენა, თითქოს ამით მთელი ქვეყანა მოცულია და იწყება ჯაჭვური რეაქცია. თუმცა ჩავესი საკმაოდ ჭკვიანია და ხალხი, რომელიც მის უკან იდგა, იმდენად იყო, რომ მათ შეძლეს ამის დაძლევა. ლათინური ამერიკის შემთხვევაში ეს ფენომენალური შემთხვევა იყო. ერაყი 2003 წელი. ერაყის სინამდვილეში მთელი ამ სისტემის მუშაობის არაჩვეულებრივი მაგალითია. ჩვენ ეკონომიკური მკვლელები პირველ რიგში მივდივართ და ვცდილობთ მთავრობის მოსყიდვას, მათ დათანხმებას უზარმაზარ ფულად ცეცხლებზე, რომლებიც მათზე ზემოქმედების საშუალებას მოგვცემს. თუ ამის გაკეთებას ვერ შევძლებთ, როგორც მე ვერ შევძელი პანამაში ომარ ტოხიროსთან, ეკვადორში ჯეიმი როლდოსთან და იმ ხალხთან, რომელიც ქრთამს არიღებდა, მაშინ მოქმედებაში შედის გეგმა B. ჩვენ ვაგზავნით დაქირავებულ ძალებს, რომლებიც ან აგდებენ მთავრობას, ან კლავენ და როდესაც ეს ხდება, მოდის ახალი მთავრობა და ყველაფერი ამით მთავრდება. რადგან ახალმა პრეზიდენტმა კარგად იცის რა შეიძლება მოვიდეს, ერაყის შემთხვევაში ორივე მეთოდი ჩაგვივარდა. ეკონომიკურმა მკვლელებმა ვერ შეძლეს სადამ ჰუსეინის დაძლევა. ძალიან ბევრი ვცადეთ, მაგრამ უშედეგოდ. ვცადეთ ისეთ გარიგებაში ჩაგვეთრია, რომელსაც საუდიტები დათანხმდნენ საუდის არაბეთში, მაგრამ ის ამაზე არ წამოვიდა. დაქირავებული ძალები, რომლებიც მის მოსაშორებლად ჩავიდნენ, ქვეყანაში ასევე ვერაფერს გახდნენ. უსაფრთხოების სამსახურმა არაჩვეულებრივად იმუშავა. ამასთან ის ერთი პერიოდი ცენტრალურ დაზვერვაში მუშაობდა მანამდე. მან იცოდა სისტემა. იგი დაიქირავეს ერაყის ყოფილი პრეზიდენტის მოსაკლავად, რაც მან ვერ შეძლო, მაგრამ ის იცნობდა სისტემას, ამიტომ 1991 წელს ჩვენ გავაგზავნეთ ჯარები და ვიმარჯვებთ ერაყის ჯარებზე. იმ დროს ჩვენ ვარაუდობდით, რომ ჰუსეინი დანებდებოდა. ჩვენ ვერ შევძელით მისი ჩამოგდება იმ პერიოდში და არც გვინდოდა. ის ძლიერი ადამიანია, ჩვენ კი ასეთები მოგწონს, ასეთი ადამიანები აკონტროლებს საკუთარ ხალხს. და ჩვენ გვეგონა, რომ იგი შეძლებდა ქურთების კონტროლს, ირანული საზღვრების შეკავებას და ჩვენთვის ნავთობის მოწოდებას. და რომ ახლა როდესაც მისი ჯარი დავლიეთ, ის დანებდებოდა, მაგრამ 90-იანებში ეკონომიკური მკვლელები წარმატების გარეშე დაბრუნდებოდა. სხვაგვარად ჰუსეინი დღემდე იქნებოდა ქვეყნის სათავეში. ჩვენ მას მივყიდით ნებისმიერ გამანადგურებელ, ან რასაც მოისურვებდა, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. არ გამოვიდეთ, დაქირავებულებმა იგი კვლავ ვერ დაძლიეს. ამიტომ ჩვენ შევიყვანეთ ჯარები და ამ ჯერზე დავასრულეთ საქმე. ბოლო მოუღეთ, გავანადგურეთ. ამგვარად ერაყი ასახავს სამ სტადიას. ეკონომიკური ძალები ჩაფლავდნენ, დაქირავებული ძალები ჩაფლავდნენ და უკიდურესი სამოქმედო საშუალება იყო ჯარების შეყვანა. ამგვარად ჩვენ ნამდვილად შევქმნით იმპერია, მაგრამ ეს ძალიან ეშმაკურა და შეუმჩნევლად გავაკეთეთ. ყველა წინა იმპერიები შეიქმნა შეიარაღებული ძალების საშუალებით და ყველა ძალიან კარგად ხვდებოდა ამას. ინგლისელებმა იცოდნენ, რომ ამას ისინი აკეთებენ. ფრანგებმა, გერმანელებმა, იტალიელებმა, ბერძნებმა და ისინი ამით ამაყობდნენ. ისინი ყოველთვის პოულობდნენ ისეთ გამართლებას, როგორიც ცივილიზაციის გაფართოება. მათ იცოდნენ, ჩვენ კი არა. შეერთებულ შტატებში უმრავლესობამ არც კი იცის, რომ ცხოვრობენ არალეგალური იმპერიის ხარჯზე. დღესდღეობით მსოფლიოში მონობა იმაზე მეტად ყვავის, როგორც არასდროს. ამიტომ ჩვენს თავებს უნდა ვკითხოთ. თუ ეს იმპერიაა, მაშინ იმპერატორი ვინღა? ნათელია, რომ შტატების პრეზიდენტები არ არიან იმპერატორები. იმპერატორებს არჩევნებში არ ირჩევენ. ისინი არ მართავენ ქვეყანას ფიქსირებული პერიოდის განმავლობაში. არავის წინაშე არ არიან ანგარიშვალდებულები. ამიტომ არ შეიძლება ჩვენი პრეზიდენტები იმპერატორები იყვნენ, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჩვენ გვაქვს იმპერატორის ექვივალენტი.
მე მას კორპორატოკრატიას ვეძახი. კორპორატოკრატია არის ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ყველაზე დიდ კორპორაციებს უდგანან სათავეში და ისინი სინამდვილეში ისე იქცევიან, როგორც იმპერატორები თავის იმპერიაში. ისინი აკონტროლებენ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს პირდაპირ, ან რეკლამის საშუალებით. აკონტროლებენ ჩვენი პოლიტიკოსების უმრავლესობას, აფინანსებენ რამაც საარჩევნო კამპანიებს როგორც პირდაპირ კორპორაციით, ისე ქრთამების სახით, რომლებიც ჩვენი კორპორაციებიდან მოდის. მათ არ ირჩევენ, ისინი არ მართავენ ფიქსირებულ პერიოდით. ისინი არავის წინაშე არ არიან ანგარიშვალდებულები და ზუსტად ვერასდროს იტყვი ვისზე მუშაობს ადამიანი, რომელიც კორპორატოკრატიის სათავეში ზის. კერძო კორპორაციაზე თუ მთავრობაზე, რადგან ისინი მუდმივად ცვლიან ერთმანეთს. თქვათ, არის ადამიანი, რომელიც ამ მომენტში არის მსხვილი მწარმოებელი კომპანიის, მაგალითად, ჰალიბერტორის პრეზიდენტი, ხოლო რაღაც დროის შემდეგ ის ხდება შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი ან პრეზიდენტი. ამასთან წარსულში იგი ნავთობის ბიზნესით იყო დაკავებული და ამგვარი ვითარება რჩება მიუხედავად იმისა, თუ ვინ არიან ახლა თეთრ სახლში, დემოკრატები თუ რესპუბლიკელები. ისინი ისევ ცვლიან ერთმანეთს, როგორც მოძრავი კარები. და რაღაც დონეზე ჩვენი მთავრობა ყოველთვის უჩინარია, ხოლო პოლიტიკა ამა თუ იმ დონეზე იმართება ჩვენი კორპორაციების მიერ და კვლავაც მთავრობის პოლიტიკა იქმნება კორპორატოკრატიის მიერ, რომელსაც შემდეგ თავზე ახვლენ მთავრობას და ის მთავრობის პოლიტიკა ხდება. მათ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვთ. ეს არ არის შეთქმულების თეორია. ეს ხალხი არ იკრიბება საკუთარი ქმედებების დასაგეგმად. ყველა მათგანი მუშაობს ერთადერთი მთავარი მიზნით, რომელიც მოგების მაქსიმალიზაციას გულისხმობს. ეს არის კორპორაციის ზემოქმედების პროცესი სესხების, ქრთამების და პოლიტიკური გადატრიალების გზებით, რომელსაც გლობალიზაციას ეძახიან. ისევე როგორც ფედერალურ სარეზერვო სისტემას აქვს ამერიკულ საზოგადოებაზე კონტროლი სახელშეკრულებო მონობის პირობებში მუდმივი სესხების, ინფლაციის და საპროცენტო განაკვეთების საშუალებით, ზუსტად იგივე როლი აქვს მსოფლიო ბანკსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდს გლობალურ დონეზე. ძირითადი სქემა ძალიან მარტივია. უნდა მოხდეს ქვეყნის ვალებში ჩათრევა, ან ქვეყნის მოსყიდული ლიდერის დახმარებით უნდა მოხდეს პოლიტიკის რესტრუქტურიზაცია, რომელიც დადის ვალუტის გაუფასურებამდე. როდესაც ვალუტის ღირებულება ეცემა ფასებიც, რომელიც ამ ვალუტის მიერ არის განპირობებული. ეს ადგილობრივ რესურსებს ხელმისაწვდომს ხდის დაცებელი ქვეყნებისათვის, რა თქმა უნდა. წყდება სოციალური პროგრამების ფინანსირება, რომელშიც როგორც წესი შედის განათლებისა და ჯანდაცვის სისტემები, რაც ძირს უთხრის საზოგადოების კეთილდღეობას და თვლიანობას და ხდის მას მეტად დაუცველს. სახელმწიფო საწარმოების პრივატიზაცია ეს ნიშნავს, რომ ქვეყნის მნიშვნელოვანი სოციალისტემები შეიძლება გამოისყიდონ და მართონ უცხოელება მოგების მიღების მიზნით. მაგალითად, 1999 წელს მსოფლიო ბანკმა დაიჟინა, რომ ბოლივიის მთავრობას მიეყიდა ქვეყნის სიდიდით მესამე ქალაქის წყალმომარაგების სისტემა ამერიკული კორპორაცია ბეხტელისთვის. როგორც კი ეს მოხდა, წყალმომარაგების ფასები და ზღარიბი ადგილობრივი მოსახლეობისათვის უზომოდ გაიზარდა. ეს მანამდე გაგრძელდა, სანამ ხალხმა მასშტაბური აჯანყება არ მოაწყო, რის შედეგადაც შეთანხმება ბეხტელთან გაუქმდა. შემდეგ ხდება სავაჭრო ლიბერალიზაცია, ანუ ეკონომიკის გახსნა საერთაშორისო ვაჭრობაზე, ნებისმიერი შეზღუდვების მოხსნის გზით. ეს იძლევა სხვისი ეკონომიკის ბოროტად გამოყენების საშუალებას. ტრანსნაციონალურ კორპორაციებს ქვეყანაში შემოაქვთ საკუთარი პროდუქტი მასობრივი მოხმარებისათვის და ამით ადგილობრივ წარმოებას უშლიან ხელს და ანადგურებენ ლოკალურ ეკონომიკას. მაგალითად, შეგვიძლია გამოვიყენოთ იამაიკა, რომელმაც კრედიტებისა და მსოფლიო ბანკის პირობების მიღების შემდეგ დაკარგა თავისი სასოფლო-სამეურნეო ბაზრის დიდი ნაწილი იმპორტის გამო დასავლეთიდან. ეს ფერმერთან ძალიან დიდი ნაწილი უმუშევარი დარჩა, იმიტომ რომ მათ არ აქვთ უნარი კონკურენცია გაუწიონ მსხვილ კორპორაციებს. მეორე ვარიანტია შეიქმნას მრავალრიცხოვანი, თითქოს და ყველასთვის შეუმჩნეველი, არაკონტროლირებადი უადამიანო ქარხანა. მუშაობის საშინელი პირობებით, რომლებიც იყენებენ შემთხვევით შექმნილ ეკონომიკურ სირთულეებს ქვეყანაში. ამას გარდა არარეგულირებადი წარმოების გამო გარემოს განადგურება ხდება მუდმივი პროცესი, რადგან ხშირად ქვეყნის რესურსების ექსპლუატაცია ხდება გარემოსადმი გულგრილი კორპორაციების მიერ, რომლებიც მშვენივრად ხდებიან საკუთარი საქმიანობით გამოწვეული დაბინძურების მასშტაბობას. მსოფლიოს ისტორიაში დღესდღეობით ყველაზე მსხვილი ეკოლოგიური საჩივარი არის საჩივარი, რომელიც გააკეთა ეკვადორისა და ამაზონის მოსახლეობის ნახევარმა. კომპანია რექსაკოს წინააღმდეგ, რომელიც წარმოადგენს კომპანია შევრონის შვილობილ კომპანიას. მათი შეფასების ნარჩენი ნაგავი 18-ჯერ აღემატება ექსოს ვალდესის მიერ ალასკის სანაპიროზე გადაყრილს. ეკვადორის შემთხვევაში ეს შემთხვევითი არ იყო. მათ იცოდნენ, რომ ამას აკეთებდნენ
რომ ამგვარად ისინი სისტემის დასუფთავებისათვის საჭირო ფულს დაზოგავდნენ. მსოფლიო ბანკის მუშაობას თუ გადავხედათ, მიხვდებით, რომ დაწესებულება, რომელიც ოფიციალურად უცხადებს მხარდაჭერას ღარიბ ქვეყნებს, სინამდვილეში არაფერს აკეთებენ გარდა სიღარიბისა და შემოსავლებში სხვაობების ზრდის გარდა. იმ დროს, როდესაც თავიანთი კორპორაციის შემოსავალი სწრაფად იზრდება. 1960 წელს განსხვავება მსოფლიოს მდიდარი ქვეყნების მეხუთედი ნაწილისა და მსოფლიოს ღარიბი ქვეყნების მეხუთედ ნაწილს შემოსავლებს შორის იყო 30-1. 1998 წელს გახდა 74-1. იმ დროს, როდესაც მთლიანი შიდა პროდუქტი 1970-1995 წლებში გაიზარდა 40%-ით, ხოლო სიღარიბე 17%-ით. 1985-2000 წლებში ადამიანთა რიცხვი, რომელიც დღეში $1 ნაკლებით ცხოვრობდა, გაიზარდა 18%-ით. შეერთებული შტატების ეკონომიკის გაერთიანებულმა კომიტეტმა აღნიშნა, რომ მსოფლიო ბანკის პროექტის მხოლოდ 40-45%-ია წარმატებული. 60-იანი წლების ბოლოს მსოფლიო ბანკი შეიჭრა ეკვადორში უფრო მეტი სესხებით. შემდეგი 30 წლის განმავლობაში სიღარიბე გაიზარდა 50%-დან 70%-მდე. უმუშევრობამ 15-დან 70%-მდე იმატა. სახელმწიფო ვალი 240 მილიონიდან 15 მილიარდამდე გაიზარდა. ამასთან იმ რესურსების ნაწილი, რომლებიც ღარიბებს გადაეცემოდათ, 20%-დან დაეცა 6%-მდე. წინამძღოლში 2000 წელს ეკვადორის ეროვნული ბიუჯეტის 50% გამიზნული იყო ვალების გადასახდელად. აუცილებელია გავიგოთ, რომ მსოფლიო ბანკი ფაქტობრივად ამერიკული ბანკია, რომელიც შეერთებული შტატების ინტერესებს იცავს. შეერთებულ შტატებს გადაწყვეტილებებზე ვეტოს უფლება აქვს, რადგან ის კაპიტალის უმსხვილესი მიმწოდებელია. და საიდან მოდის ფული? თქვენ ალბათ უკვე მიხვდეთ, აერიდან, ანუ ნაწილობრივი რეზერვების სისტემიდან. თვლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლების მიხედვით, მსოფლიოს 100 უმსხვილესი ეკონომიკიდან 51 არის კორპორაცია, ხოლო ამათგან 47 შეერთებული შტატების ფლობელობაშია. Walmart, General Motors და ეს ეკონომიკურად იმაზე ძლიერები არიან, ვიდრე საუდის არაბეთი, პოლონეთი, ნორვეგია, ჩრდილო აფრიკა, ფინეთი, ინდონეზია და მრავალი სხვა. და რადგან დამცავი სავაჭრო ბარიერები განადგურებულია, ვალუტები კი ერთმანეთში აირია და იმართება მცურავ ბაზარზე, სახელმწიფოების ეკონომიკა გადატვირთულია გლობალური კაპიტალისტთან კონკურენციის გამო. იმპერია ფართოვდება. თქვენ ყოველდღე იღვიძებთ მაღვიძარას ხმაზე და შემდეგ გაჰყვირი ხართ ამერიკაზე და დემოკრატიაზე. არ არსებობს არანაირი ამერიკა, არ არსებობს არანაირი დემოკრატია. არსებობს მხოლოდ IBM, ITT, AT&T, DuPont, Dow, Union Carbide და Exxon. დღესდღეობით ისინი არიან მსოფლიოში ყველაფერი. თქვენ გონიათ რუსები საუბრობენ მათი სახელმწიფოს წინაპარზე, კარლ მარქსზე, ისინი ქმნიან პროგრამირებად გრაფიკებს, თეორიების სტატისტიკურ გადაწყვეტილებებს, მინიმალურ და მაქსიმალურ გადაწყვეტილებებს და თვლიან მათი შეთანხმების და ინიციატივების სავარაუდო ფაზებს. ისევე როგორც ჩვენ უკვე აღარ ვცხოვრობთ ერებისა და იდეოლოგიის სამყაროში. სამყარო ეს კორპორაციების სათამაშო მოედანია, რომელიც განუწყვეტლივ განისაზღვრება ბიზნესის უცვლელი კანონებით. სამყარო ეს ბიზნესია. ბიზნესი ბატონობიულ. მთელი მსოფლიოს გაერთიანების შეჯამებით, განსაკუთრებით ეკონომიკური გლობალიზაციისა და თავისუფალი ბაზრის მითიური თვისებების პირობებში, კაპიტალიზმი წარმოადგენს ნამდვილ იმპერიას საკუთარი უფლებებით. ვერავინ მოახერხა გლობალიზაციის დამარცხუნებელი მომხიბლელობისაგან თავის დაღწევა. ძალიან ცოტა მოახერხა თავი აერიდებინა მსოფლიოს ბანკის საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის არბიტრაჟის ან ყველა იმ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების რესტრუქტურიზაციისა და პირობებისათვის, რომელიც თუნდაც არაადეკვატურად, მაგრამ მაინც ასე თუ ისე განსაზღვრავენ ეკონომიკური გლობალიზაციას, თამაშის წესებსა და თუ ვინ უნდა დაჯილდოვდეს მორჩილებისათვის, ხოლო ვინ არა. მსოფლიო გადაცემულია ბიზნესის ძალაუფლებაში, რომელიც მართავს გარემო რესურსებს, რომელიც საჭიროა სიცოცხლისათვის. ამასთან აკონტროლებს ფულს, რომელიც გვესაჭიროება ამ რესურსების მისაღებად. და ბოლო შედეგი იქნება მონოპოლიური სამყარო, რომელიც ეფუძნება არა ადამიანის სიცოცხლეს, არამედ ფინანსურ და კორპორატიულ ძალაუფლებას. და ბუნებრივია, რომ არათანასწორობას ბევრი ადამიანის სასოწარკვეთილებაში ჩავარდა მოყვება. ასე რომ მმართველი კლასი იძულებული გახდა ეპოვნა ახალი საშუალება, რომ გამკლავებოდა იმას, ვინც სისტემის გამოწვევას ახდენს. ასე მათ შექმნეს ტერორისტი.
ტერმინი ტერორისტი ცარიელი აბსტრაქციაა, რომელიც შექმნილია ნებისმიერი ადამიანისა თუ დაჯგუფებისათვის, რომლებმაც აირჩიეს ებრძოლათ მწვერვალზე მყოფი მმართველობის წინააღმდეგ. არ შეგეშალოთ, ეს ყველაფერი გამოგონებულ ალ-კაიდაში, რომელიც სინამდვილეში იყო კორპორატიული ბაზის სახელი, რომელიც 90-იანებში შედიოდა სწორედ შეერთებული შტატების მხარდამჭერი მოჯაჰიდები. სინამდვილეში არ არსებობს არანაირი ისლამური არმია ან ტერორისტული დაჯგუფება ალ-კაიდა. 2007 წელს თავდაცვის დეპარტამენტმა მიიღო 161 მილიარდი დოლარი ეგრეთ წოდებული გლობალური ომის საწარმოებლად ტერორიზმის წინააღმდეგ. კონტრტერორიზმის ეროვნული ცენტრის მიხედვით 2004 წელს მთელს მსოფლიოში ტერორისტული აქტების გამო დაიღუპა 2000 ადამიანი, აქედან 70 იყო ამერიკელი. ეს რიცხვი რომ გამოვიყენოთ საშუალო სტატისტიკურ მაჩვენებლად, საინტერესო იქნება აღინიშნოს, რომ ორჯერ მეტი ადამიანი დაიღუპა ერთ წელიწადში არაქისის ალერგიის გამო, ვიდრე ტერორისტული აქტების გამო. ამავე დროს ამერიკის მთავარი სიკვდილიანობის მიზეზი გულის იშემიური დაავადება, რომელიც წელიწადში დაახლოებით 450,000 ადამიანს კლავს. 2007 წელს ამ დაავადების გამოსაკვლევად შეერთებული შტატების მთავრობამ გამოყო სულ რაღაც 3 მილიარდი დოლარი. რაც ნიშნავს იმას, რომ მან დახარჯა 54-ჯერ მეტი რაოდენობის ფული ტერორისტთან ბრძოლაში, ვიდრე იმ დაავადების გამო, რომელიც ყოველწლიურად კლავს 6600-ჯერ მეტ ადამიანს, ვიდრე ტერორიზმი. მიუხედავად ამისა, ისინი მაინც ახერხებენ საინფორმაციო წყაროებში ტერორიზმის და ალ-კაიდას ხსენებას, რომელსაც უკავშირებენ ნებისმიერ აქციას, რომელიც შეერთებული შტატების წინააღმდეგ იმართება. 2008 წლის შუა პერიოდში შეერთებული შტატების გენერალურმა პროკურორმა ფაქტობრივად შესთავაზა კონგრესს ომი გამოეცხადებინა ფანტაზიის წინააღმდეგ, რომ აღარაფერი ვთქვათ 2008 წლის ივლისზე. დღეს 1 მილიონზე მეტი ადამიანი იმყოფება ამერიკის დაზვერვის ქვეშ, როგორც ტერორისტები. რა თქმა უნდა, ეს ეგრეთ წოდებული ტერორიზმთან ბრძოლის ზომები არაფერს აკეთებს სოციუმის დაცვისათვის, მაგრამ ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ ძალაუფლების მფლობელთათვის, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ანტიამერიკული განწყობის ზრდის ფონზე, რაც ეფუძნება კორპორატიული იმპერიალისტური ექსპანსიის სიხარბეს, რომელიც მთელს სამყაროს უწევს ექსპლუატაციას. ჩვენი სამყაროს ნამდვილი ტერორისტები არ გახდებიან შუაღამის წყუდიაში და არ გაჰყვირიან ალლაჰ აკბარს. ნამდვილი ტერორისტები იცვამენ $5,000 კოსტუმებს და მუშაობენ ფინანსურ სახელმწიფო და ბიზნეს იერარქიის ყველაზე მაღალ საფეხურზე. რა უნდა ვქნათ ჩვენ? როგორ შევაჭიროთ ასეთი ძლიერი სიხარბისა და კორუფციის სისტემა? როგორ შევაჭიროთ ეს გზასაცდენილი ჯგუფი, რომელსაც არ შესწევს ერახში მილიონობით ადამიანის თანაგზნობის უნარი? ასე რომ კორპორაციებს შეუძლიათ ენერგეტიკული რესურსების კონტროლი და ოპიუმის წარმოება უოლ-სტრიტის მოგებისათვის. 1980-იან წლებში ავღანეთი აწარმოებდა მსოფლიო ოპიუმის 0%-ს. შეერთებული შტატების ცენტრალური დაზვერვის დაბრუნების შემდეგ მუჯაჰიდიდან მოიგო საბჭოთა ავღანეთის ბრძოლა. 1986 წლის განმავლობაში იქ მოხდა მსოფლიო ჰეროინის 40%-ის წარმოშობა. 1988 წელს ისინი აწარმოებდნენ მსოფლიო მარაგის 80%-ს, მაგრამ შემდეგ მოხდა გაუთვალისწინებელი რამ. თალიბანმა თავი მოუყარა ძალებს და გაანადგურა ოპიუმის მწარმოებლების უმეტესობა. წარმოება 3000 ტონიდან 185 ტონამდე დაეცა. ანუ მოხდა 94%-იანი კლება. 2001 წლის 9 სექტემბერს პრეზიდენტი ბუშის მაგიდაზე უკვე იდო ავღანეთში შეჭრის გზა. 2 დღის შემდეგ მათ მიეცათ თავდასხმის მიზეზი. დღეს შეერთებული შტატები აკონტროლებს ავღანეთში ოპიუმის წარმოებას, რომელიც ასევე აწარმოებს მსოფლიო ჰეროინის 90%-ზე მეტს. როგორ შევაჭიროთ სიხარბის და კორუფციის სისტემა, რომელიც მონობას აიძულებს მოსახლეობის ღარიბ ფენას ყველანაირი თვალსაზრისით მედისონ ავენიუს ინტერესების დასაცავად, ან რომელიც манипуляციის მიზნით სხვადასხვა ტერორისტულ შემოტევებს იგონებს, ან რომელიც საზოგადოებას აიძულებს იმოქმედოს გარკვეული წესით, რომლის გამოყენება შეიძლება სამომავლოდ, ან რომელიც სისტემურად ართმევს თავისუფლებას და არ გვევს ადამიანის უფლებას საკუთარი თავის ან საკუთარი ნაკლოვანებების დასაცავად. როგორ შევძლებთ ისეთი დაწესებულების გამკლავებას, როგორიცაა საგარეო ურთიერთობათა საბჭო, სამმხრივი კომისია,
ბილდერბერგის კლუბი და სხვა არადემოკრატიულად არჩეული ჯგუფები, რომლებიც ჩუმად იკრიბებიან დახურულ კარს მიღმა, რომ აკონტროლონ ჩვენი ცხოვრების ფინანსური, პოლიტიკური, საზოგადო და გარემო ასპექტები. იმისათვის რომ მიპოვოთ პასუხი, თავდაპირველად საჭირო რეალური, გულდასმით დამალული პასუხი უნდა ვიპოვოთ. სინამდვილეში ეგოისტური, დაბინძურებული, ენერგეტიკაზე და ფინანსებზე დაფუძნებული ჯგუფები არ წარმოადგენენ პრობლემის წყაროს. ეს მხოლოდ სიმპტომებია. სიხარბე და მეტოქეობა არ არის უცვლელი ადამიანური ხასიათის შედეგი. სიხარბე და დეფიციტის შექმნის მექანიზმი ფაქტობრივად შექმნილია და გამძაფრებული. სწორედ ისინი წარმოადგენენ ჩვენი გადარჩენისათვის ბრძოლის მიზეზებს. ბერნარ ლიტარი, ევროსაბჭოს ფულადი სისტემის დამაარსებელი. ჩემი სახელია ჯაკ ფრესკო. მე სამრეწველო დიზაინერი და სოციალური ინჟინერი ვარ. ძალიან მაინტერესებს საზოგადოება. მე ვამუშავებ ყოველი ადამიანის მდგრადი განვითარების სისტემას. პირველ რიგში სიტყვა კორუფცია ფულადი სისტემის პროდუქტია. დამღუპელი საქმიანობა, რომელიც ადამიანებს ანადგურებს. როდესაც ადამიანის აქციალზეა საუბარი, უნდა აღინიშნოს, რომ ის დამოკიდებულია იმ გარემოზე, რომელშიც ადამიანი გაიზარდა და აღიზარდა. თუ თქვენ გაგზარდეს ინდურ ტომში, სემინოლში და თქვენ სხვა არაფერი გინახავთ, თქვენ მათი ღირებულებების მატარებელი იქნებით. ეს ასევე მიესადაგება ერებს, ქვეყნებს, ოჯახებს. ისინი ბავშვობიდან დებენ ჩვენში საკუთარი ქვეყნის ღირებულებებს და გვაიძულებენ ვიგრძნოთ, რომ ისინი ჩვენი შემადგენელი ნაწილია. მათ შექმნეს საზოგადოება, რომელსაც შემდგარს უწოდებენ. შემდეგ ამ შემდგარ შეხედულებას ისინი უკვდავყოფენ შეძლების დაგვარად. ყველგან. სინამდვილეში ყველა საზოგადოება მუდმივი განვითარების პროცესში იმყოფება და არ წარმოადგენს არც შემდგარს და არც სტატიკურს. ამიტომ ისინი აქტიურად უარყოფენ ახალ იდეებს, თუ ისინი მათ ტრადიციებს ეწინააღმდეგებენ. მთავრობა ცდილობს შეინარჩუნოს ის სისტემა, რომელიც საშუალებას აძლევს მათ დარჩნენ ძალაუფლების სათავეში. ჩინოვნიკების არჩევა ცვლილებების გამო არ ხდება. ისინი იმისთვის სჭირდებათ, რომ ყველა თავის ადგილას დააყენონ, ასე რომ კორუფციის საფუძველი იმაშია, თუ როგორ არის ჩვენი საზოგადოება მოწყობილი. და ნება მომეცით დავაზუსტო, რომ ფაქტობრივად ყველა ქვეყანა დაბინძურებული და მანკიერია, რადგან მომართულები არიან არსებული სტრუქტურის მხარდაჭერისაკენ. დამიჯერეთ, მე არ მინდა მხარი დაუჭერო ან პირიქით დავამცირო ყველა ქვეყანა, მაგრამ ფაშიზმი, თავისუფლების წარმოების სისტემის ქვეყნები და სხვა დანარჩენი სახეობები იდეაში ერთი და იგივეა. ჩვენი ინსტიტუტების ყველაზე ფუნდამენტალური თვისება არის თვითგადარჩენის აუცილებლობა. იქნებიან ეს კორპორაციები თუ სახელმწიფო და რელიგიური დაწესებულებები. მთავარი მიზანი ყოველთვის ამ სტრუქტურის დაცვა იქნება, მაგალითად, რასაც ყველაზე ნაკლებად ისურვებდა ნავთობის კომპანია არის ენერგიის და იმ ტიპების გამოყენება, რომელიც მისი კონტროლის ქვეშ არაა, იმიტომ რომ ეს კომპანიის ღირებულებას დასწევს საზოგადოების თვალში. სწორედ ისე, როგორც ცივი ომი და საბჭოთა კავშირის დაშლა იყოს საჭირო კარგად დალაგებული ეკონომიკისა და ამერიკის შეერთებული შტატების მსოფლიო ბატონობის შესანარჩუნებლად და უკვდავსაყოფად. მსგავსად ამისა, რელიგიური სწავლება აიძულოს ადამიანს თავი დამნაშავედ იგრძნოს ბუნებრივი გამოვლენისათვის. თანაც ყოველ სწავლებას პრეტენზია აქვს ადამიანის შენდობისა და გადარჩენის ერთადერთი გზა დაანახო. ამ თვითგადარჩენის ინსტიტუტის გულში არის ფულადი სისტემა, იმიტომ რომ ფული წარმოადგენს ძალაუფლებისა და გადარჩენის საშუალებას. შესაბამისად, თუ ღარიბი ადამიანი იძულებულია მოიპაროს, რომ გადარჩეს, ეს ისეთივე ბუნებრივი გამოვლენა და манипуляციის წარმოება იმისათვის, რომ შეინარჩუნონ დაწესებულების მომგებიანობა. მოგებაზე დაფუძნებული დაწესებულები არ არიან ცვლილებისადმი მიდრეკილი, რადგან ეს არა მარტო ადამიანების გადარჩენას უქმნის საფრთხეს, არამედ დარტყმის ქვეშ აყენებს სასურველი მატერიალისტური ცხოვრების წესს, რომელიც ფულს და ძალაუფლებას უკავშირდება. ამიტომ პარალიზებადი აუცილებლობაა დავიცვათ დაწესებულებები მიუხედავად მისი მნიშვნელობისა საზოგადოებისათვის. მტკიცედ არის მიბმული ფულსა და მოგების მიღების სურვილს შორის. ინდუსტრია. მერე რა მოხდა? იფიქრებს ხალხი. თუ ადამიანი ფულს შოულობს რაიმე სახის პროდუქტის გაყიდვით, ის იძულებულია კონკურენცია გაუწიოს სხვა უკვე არსებულ პროდუქციას, რომელიც მის ინტერესებს უქმნის საფრთხეს. აქედან გამომდინარე, ადამიანები ვეღარ არიან გულახდილები და ვეღარ ენდობიან ერთმანეთს.
აი მოდის თქვენთან კაცი და იძახის, მე მაქვს სახლი, სწორედ ისეთი როგორიც თქვენ გჭირდებათ. მე მას არ ვენდობი. როდესაც ექიმი ეუბნება, ჩემი აზრით თქვენ თირკმელი დაკარგეთ. ვერ ხვდები ის თავისი იახდის საყიდელ ფულს ცინცლავს თუ მე მართლა შეიძლება დავკარგო თირკმელები. ფულად სისტემაში ადამიანების რწმენა რთულია. თქვენ თუ მოხვდებოდით ჩემს მაღაზიაში, მე გეტყოდით, ეს ლამპა ნამდვილად ძალიან კარგია, მაგრამ ლამპა, რომელსაც ჩემი მეზობელი ყიდის, უკეთესია. მაშინ მე უბრალოდ დავკარგავ ჩემს ბიზნესს. ეს არ იმუშავებს. და თუ მე გულახდილი ვიქნები, მე ამით წავაგებ. ამიტომ, როდესაც ვიღაცა ამბობს, რომ ინდუსტრია ადამიანებზე ზრუნავს, ეს ყვილია. ისინი უბრალოდ ვერ აძლევენ თავს იმის უფლებას, რომ იყვნენ გულახდილები. ამიტომ არსებული სისტემა არ შექმნილა იმისათვის, რომ ხალხს ემსახუროს. თუ ამას ჯერ ვერ მიხვდით, მაშინ რატომ იყენებენ საწარმოები აუთსორსინგს, თუ კი ისინი საკუთარ ხალხს ეზრუნავენ? ინდუსტრიას არ ანაგვლებს. ისინი უბრალოდ ხირავენ ადამიანებს, იმიტომ რომ ჯერჯერობით მუშახელის მანქანებით ჩანაცვლება არ მომხდარა. მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ სოციალური სისტემის მიუხედავად იქნება ეს ფაშიზმი, სოციალიზმი თუ კაპიტალიზმი, მათი მთავარი მექანიზმი ფული, შრომა და კონკურენცია. სოციალისტური ჩინეთი არანაკლებ კაპიტალისტურია, ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატები. ერთადერთი განსხვავება ისაა, თუ რამდენად ერევა სახელმწიფო საწარმო საქმიანობაში. რეალობა ისაა, რომ ფულადი სისტემა ერთი მთლიანი მექანიზმია, რომელიც პლანეტის ყველა ქვეყნის ინტერესებს თანძდევს. ყველაზე აგრესიული და შესაბამისად დომინირებადი ვარიანტი ამ ფულადი სისტემისა არის თავისუფალი საწარმოების საქმიანობა. ფუნდამენტალური პერსპექტივა, რომელიც ჩადებულია თავისუფალი ბაზრის ადრეული ეკონომისტების მიერ, როგორიც მაგალითად ადამ სმიტი, თავის თავში მოიცავს მხოლოდ პირად ინტერესებს და მუდმივ ბრძოლას, რომელსაც მივყავართ სოციალურ კეთილდღეობამდე და რომელიც ქმნის სტიმულს. თუმცა ჩვენ ჯერ კიდევ არ გვითქვამს თუ სადამდე მივყავართ ამ ბრძოლას საბოლოო ჯამში. კონკრეტულად კი დაგეგმილი კორუფცია, ფულისა და ძალაუფლების პოზიციების გაძლიერება, საზოგადოების ფენებად დაყოფა, ტექნოლოგიური პროგრესის შეჩერება, შრომის ბოროტად გამოყენება და ადამიანების მართვის სრულიად ფარული მეთოდი. გაგება კორპორაცია ხშირად განიმარტება როგორც მორალური დეფექტი. თუ საწარმო ტოქსიკურ ნარჩენებს ხრის ოკეანეში, ადამიანები ამას ამორალურ საქციელს უწოდებენ. უფრო ღრმად რომ შევხედოთ საკითხს, როდესაც Walmart-ი პატარა ქალაქში ჩადის და ძალით ხსნის მცირე წარმოებას, ან მას უბრალოდ არ შესწევს კონკურენციის უნარი ადგილობრივებთან, მაშინ იქმნება ნაწილობრივი უმუშევრობის რაიონი. მაინც უც რას აკეთებს Walmart-ი? რატომ უნდა ზრუნავდნენ ასეთი გიგანტური საწარმოები იმ პატარა ოჯახურ საწარმოებზე, რომლებსაც ისინი ანადგურებენ? უფრო კონკრეტულად კი, როდესაც იურიდიული პირი სამსახურიდან ათავისუფლებს მუშებს, იმიტომ რომ ახალი მანქანა შეიქმნა, რომელიც იგივე სამსახურში ასრულებს. ხალხი როგორც წესი ამას ეთანხმება, რადგან მიაჩნიათ, რომ ეს ნორმალურია და ვერ ხედავენ ასეთ ქმედებაში ამორალურობას. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, იღვრება თუ არა ტოქსიკური ნარჩენები ბუნებაში, ხდება თუ არა მრეწველობის მონოპოლიზაცია ან მუშახელის შემცირება, მოტივი ყოველთვის ერთია. მოგება. ეს ყველაფერი სხვადასხვა დონეზე ერთი და იგივე თვითგადარჩენის მექანიზმია, რომელიც ადამიანის კეთილდღეობას ყოველთვის ფულადი მოგების ქვემოთ აყენებს. ამიტომ კორუფცია ეს არ არის ფულადი სისტემის გვერდით პროდუქტი. ეს მისი ფუნდამენტია და იმ დროს, როდესაც უმეტესობა ამა თუ იმ დონეზე იაზრებს ამ ტენდენციას, ადამიანთა უმეტესობა ვერ ხვდება ამ ეგოისტური მექანიზმის არსებობის უდიდეს შედეგს, რომელიც ადამიანის შეგნებას მართავს. შიდა დოკუმენტაცია ადასტურებს, რომ ამ კომპანიამ, რომელმაც მშვენივრად იცოდა, რომ შექმნა შიდსით დაავადებული წამალი, მოახდინა თავისი პროდუქციის ლიკვიდაცია შეერთებული შტატების ბაზრიდან და შემდეგ შეაგდო ის საფრანგეთის, ევროპის, აზიისა და ლათინური ამერიკის ბაზრებზე. სახელმწიფო მისცა ამის გაკეთების საშუალება, საკვებისა და წამლის ადმინისტრაციამ მისცა ამის გაკეთების საშუალება, მთავრობა კი ისე იქცეოდა, თითქოს ვერაფერს ხედავდა. ჰემოფილიით დაავადებული ათასობით ადამიანი დაიღუპა შიცისგან. ამ კომპანიამ კი დანამდვილებით იცოდა, რომ მათი წამალი შიცით იყო დაავადებული. მათი სხვა ბაზარზე შეაგდეს, იმიტომ რომ უნდათ ეს კატასტროფა მოგებად ექციათ. ასე რომ ჩვენ ვხედავთ, რამდენად ღრმადაა გამჯდარი კორუფცია. ყველანი ერთმანეთს ვაფარებთ ხელს და არ უნდა ელოდოთ ასეთ საქმეში კეთილსინდისიერებას. ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ მათ არ იციან ვინ აირჩიონ. ისინი ფიქრობენ დემოკრატიის კუთხით. შეუძლებელი ეკონომიკაში, რომელიც ფულს ებუძნება.
თუ თქვენ კონკურენტებზე მეტი ფული გაქვთ საარჩევნო კამპანიისათვის, ეს არ არის დემოკრატია. ეს აწყობს იმ ხალხს, რომელსაც მატერიალური უპირატესობა გააჩნია. ამიტომ ყოველთვის იქნება ელიტის ფინანსურად უზრუნველყოფილი ხალხის დიქტატურა. ჩვენ შეგვიძლია არ გქონდეს დემოკრატია, ან ძალიან დიდი ფული, რომელიც რამოდენიმე ადამიანის ხელთაა, მაგრამ ორივე ერთდროულად ვერ გვექნება. ლუის ბრანსი. დაინტერესოა, რომ თქვენთვის სრულიად უცნობი ადამიანები კანდიდატები ხდებიან საპრეზიდენტო არჩევნებში, ხოლო შემდეგ სანამ მასზე მოხვალთ, გიწევთ აირჩიოთ ძალიან მდიდარი ხალხის მცირე ჯგუფიდან, რომლებსაც საერთოდ ფართოდ შეხედულებები აქვთ საზოგადოების შესახებ. ალბათ ეს ხუმრობა. ხალხი მიდის არჩევნებზე, იმიტომ რომ წინასწარ გადაწყვიტეს დათანხმებოდნენ იმას, რაც ფინანსურმა ძალებმა შესთავაზეს, რომლებმაც ფაქტობრივად უკვე გაიმარჯვეს ამ სპექტაკლში. ბევრი ადამიანი, რომელიც ხედავს დემოკრატიის ილუზიას, ხშირად ფიქრობს, ნეტავოდესმე მოახერხოს წესიერმა სინდისიერმა პოლიტიკოსებმა ძალაუფლება მოიპოვოს. მაშინ ხომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. მაგრამ სანამ ეს იდეა ჭკვიანურად გვეჩვენება ჩვენს მიერ დანახული მსოფლიოს სურათში, ისიც სამწუხაროდ მცდარია, რადგან როდესაც საქმე მიდგება იმაზე, რაც მართლაც მნიშვნელოვანია, ამ პოლიტიკურ დაწესებულებებს და მათთან ერთად თვითონ პოლიტიკოსებსაც წარმოდგენა არ აქვთ, რა იძულებს ჩვენ სამყაროს და საზოგადოებას სწორად იფუნქციონიროს. პოლიტიკოსებს არ შეუძლიათ პრობლემის გადაწყვეტა. მათ საჭირო ცოდნა არ გააჩნიათ. მათ არ იციან როგორ გადაწყვიტონ პრობლემები. გულწრფელებიც რომ იყვნენ, მაინც არ იციან. ტექნიკოსები ქმნიან ქარხნებს წყლის გასამტკნარებლად. ისინი გვაძლევენ ელექტროობას, ისინი გვაძლევენ ავტომობილებს, ისინი გითბობენ და გიგრილებენ სახლებს. ისინი წყვეტენ პრობლემებს და არა პოლიტიკოსები. პოლიტიკოსებს არ შეუძლიათ ამის გაკეთება, რადგან უბრალოდ არ იციან როგორ ქნან ეს. დღესდღეობით ძალიან ცოტა ადამიანი ფიქრდება და ფიქრდება იმაზე, თუ რა აუმჯობესებს სინამდვილეში ცხოვრებას. ფული? ნათელია რომ არა. თქვენ ვერ შეძლებთ ჭამოთ ფული, ან ჩაასხათ ის მანქანაში. პოლიტიკა? ერთადერთი რაც პოლიტიკოსებს შეუძლიათ არის კანონების შექმნა, ბიუჯეტების დამტკიცება და ომის გამოცხადება. რელიგია? რა თქმა უნდა არა. რელიგია არაფერს ქმნის გარდა არამატერიალური ემოციური ნუგეშისა, მათთვის ვისაც ეს სჭირდება. ნამდვილი საჩუქარი, რომელიც ჩვენ ადამიანებს გვაქვს, რომელიც რეალურად აუმჯობესებს ჩვენს ცხოვრებას, არის ტექნოლოგიები. რა არის ტექნოლოგიები? ტექნოლოგიები ეს არის ფანქარი, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენი იდეები ქაღალდზე ჩავიწეროთ შემდგომი განვითარებისათვის. ეს არის ავტომობილი, რომელიც საშუალებას გვაძლევს გადავაადგილდეთ უფრო სწრაფად ვიდრე საკუთარი ფეხით. ეს არის სათვალეები მათთვის, ვისაც ხედვის პრობლემა აქვს. ტექნოლოგიების გამოყენება საშუალებას გვაძლევს ადამიანების შესაძლებლობები გავაფართოვოთ და შევამციროთ მათი ძალისხმება. მოვიშოროთ თავიდან კონკრეტული სამუშაო ან პრობლემა. წარმოიდგინეთ, როგორ იქნებოდა დღეს ჩვენი ცხოვრება ტელეფონის ან მიკროტალღური ღუმელის გარეშე, ან კომპიუტერის თვითმფრინავის. ყველაფერი, რაც თქვენ სახლშია და რასაც თქვენ ნორმად მიიჩნევთ, იქნება ეს კარზე ზარი, მაგიდა, სარეცხი მანქანა თუ სხვა. ტექნოლოგიები, რომლებიც შეიქმნა ინჟინერებისა და ტექნიკოსების ჭკუისა და გამჭირახობის წყალობით და არა ფულით, პოლიტიკით ან რელიგიით. ეს ყველაფერი ცდარი ინსტიტუტებია. მისწეროთ თქვენ კონგრესმენს, ეს ფანტასტიკური იდეაა. ისინი გეუბნებიან, მისწერეთ თქვენს კონგრესმენს, თუ გსურთ რამე გააკეთოთ. ადამიანები ვაშინგტონში უნდა იყვნენ ტექნოლოგიების და ხალხის ქცევების კვლევების ავანგარდში, დანაშაულების გამოძიების წინაპლანზე. ყველა ფაქტორები, რომლებიც ადამიანის ქცევას განსაზღვრავს. თქვენ არ უნდა მისწეროთ თქვენს კონგრესმენს, ვინ არის ის? ვინ დანიშნა ის ამ ადგილას? მომავალი ძალიან ბევრ სირთულეს აწყდება, ხოლო კითხვა, რომელსაც პოლიტიკოსები სვამენ, შემდეგია, რა დაჯდება პროექტი? კითხვა იმაში კი არ მდგომარეობს, რა დაჯდება ეს ყველაფერი. არამედ გვაქვს თუ არა საამისო რესურსები. დღეს გვაქვს საჭირო რესურსები იმისთვის, რომ მივცეთ სახლი ყველა ადამიანს, ავაშენოთ სამონტყოფოები და სკოლები მთელ მსოფლიოში. საუკეთესო აპარატურა დავაყენოთ ლაბორატორიებში იმისათვის, რომ შევისწავლოთ სამედიცინო საკითხები. ასე რომ თქვენ მშვენივრად ხედავთ, რომ ყველაფერი გაგვაჩნია, უბრალოდ ჩვენ ფულის სისტემაში ვცხოვრობთ, სადაც მთავარი მოგებაა.
მაინც და ფუნდამენტალური მექანიზმი მართავს მოგებას, გარდა საკუთარი ინტერესებისა. მაინც რა უწყობს ხელს კონკურენციას? მაღალი ეფექტური და მდგრადი განვითარება? არა. ეს არ შედის მათ ჩანაფიქრში. არაფერი არ გვაგონებს თუნდაც შორეულად ეფექტურობას და მდგრად განვითარებას. სხვაგვარად არ იარსებებდა ინდუსტრია მრავალმილიონიანი ბრუნვით ავტომობილების მომსახურების სფეროში. არ იქნებოდა სამთვიანი ვადა, რომლის განმავლობაშიც ელექტროტექნიკა ძველდება. სიჭარბე? რა თქმა უნდა არა. სიჭარბე, რომელიც ეყრდნობა მოთხოვნასა და მიწოდებას, ძალიან არასასურველია. თუ ბრილიანტის კომპანია იპოვნის 10-ჯერ მეტ ბრილიანტს, გამოდის რომ ბრილიანტების მიწოდება გაიზრდება და შესაბამისად იმავე ხარჯების დროს ფასი დაიკლებს და დაიკლებს მოგებაც. ფაქტი ისაა, რომ ეფექტურობა, მდგრადობა და სიჭარბე მოგების მტრებია. ერთი სიტყვით მექანიზმი ისეთია, რომ სწორედ დეფიციტი ზრდის მოგებას. რა არის დეფიციტი? დეფიციტი ეყრდნობა პროდუქტის ღირებულების შენარჩუნებას, ნავთობის მოპოვების ტემპების შენელება, ზრდის მის ღირებულებას. თუ შევინარჩუნებთ ძვირფასი ქვების დეფიციტს, ისინი ყოველთვის ძვირი იქნება. ისინი კიმბერლის ბრილიანტის მაღაროში ანადგურებენ ბრილიანტებს, რომ შეინარჩუნონ მაღალი ღირებულება. მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ამას საზოგადოებისათვის? როდესაც ნაკლებობა, რომელიც მანიპულაციის გზებით ბუნებრივად იქნება, ხელსაყრელია ინდუსტრიისათვის. ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ მდგრადობა და სიჭარბე არასდროს არ იქნება ჩვენს მოგებაზე დაფუძნებული სისტემაში. ეს უბრალოდ თვითონ სტრუქტურის ბუნებას ეწინააღმდეგება. შესაბამისად, შეუძლებელია, რომ სამყაროში არ იყოს სიღარიბე და ომები და არ არსებობდეს ტექნოლოგიების მუდმივი განვითარების საშუალება, მათი ეფექტურობისა და პროდუქტიულობის მაქსიმალიზაციისათვის. ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ არ უნდა ველოდოთ ადამიანებისგან რეალურად სულიერ და წესიერ საქციელს. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი, გახმოვანებული აჭარა.com-ის მიერ. ადამიანები იყენებენ სიტყვას ინსტინქტი, როდესაც საკუთარი საქციელის ახსნა არ შეუძლიათ. ისინი ხელებდაწყობილის ხედან და აფასებენ ყველაფერს საკუთარი მწირი ცოდნის ფონზე. ისინი საოცარ რამეებს ამბობენ. სიღარიბეს ბუნებრივია, რადგან ხალხი ასეა მოწყობილი. თითქოს წლების განმავლობაში მუშაობდნენ ამაზე. სიღარიბე სულაც არ არის ბუნებრივი. ჩვენ გვინდა რომ ამ პრობლემის მიზეზი აღმოვქრათ. მოვახდინოთ იმ პროცესების ლიკვიდაცია, რომლებიც ხელს უწყობს სიხარბეს, შეუწყნარებლობას და ცრურწმენას, რომელიც ხალხს კონკურენციაში ჩაბმას და ტოტალიტარიზმისაკენ, ძალაუფლებისაკენ, სოციალური კეთილდღეობისაკენ სწრაფვას და ციხეებისაგან განთავისუფლებას აიძულებს. ჩვენ ყოველთვის ჰქონდა პრობლემები, იმიტომ რომ ნაკლებობის, ვაჭრობის და ფულის პირობებში ვცხოვრობდით, რომელიც დეფიციტს ქმნიან. თუ თქვენ გამოასწორებთ პირობებს, რომლებიც წარმოშობს ეგრეთ წოდებულ ანტისაზოგადოებრივ ქმედებებს, მაშინ ეს ქმედება შეწყვეტს არსებობას. ვინმე შეიძლება გაუჩნდეს შეკითხვა, განა ეს ადამიანის თანდაყოლილი თვისება არ არის? არ არსებობს ეგრეთ წოდებული ადამიანის ხასიათი. სინამდვილეში არის მხოლოდ ადამიანის საქციელი, რომელიც მუდმივად იზრდება ისტორიის მსვლელობის განმავლობაში. თქვენ არ იბადებით ხარბებად, კორუმპირებულებად. ამას საზოგადოებაში სწავლობ ცხოვრების განმავლობაში. ომი, სიღარიბე, კორუფცია, შიმშილი, უფულობა, ადამიანური ტანჯვა არ გაქრება ფულად სისტემაში. იქ ძალიან უმნიშვნელო ცვლილებები მოხდება. აუცილებელია ჩვენი კულტურისა და ფასეულობების რეორგანიზაცია და ყველაფერი უნდა შეესაბამებოდეს დედამიწის რეალურ შესაძლებლობებს და არა კონკრეტული ადამიანის ან პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანისას. თუ როგორი უნდა იყოს სამყარო. ან რელიგიურ იდეებს, რომლებიც მართავენ ადამიანის საქციელებს და ქმედებებს. და ეს სწორედ ისაა, რასაც პროექტი ვენერა წარმოადგენს. საზოგადოება, რომელზეც ახლა ვაპირებ საუბარს, არის საზოგადოება, რომელიც თავისუფალია ყველა ძველი ცრურწმენისგან, ღვევებისგან, ციხეებისგან, პოლიციისგან, სისასტიკისგან და კანონებისგან. ყველა კანონი გაქრება, ისევე როგორც ყველა პროფესია, რომელიც აღარ არის საჭირო. მაგალითად, ბირჟის მაკლერი, ბანკირი, რეკლამის სპეციალისტები სამუდამოდ გაქრებიან, რადგან ისინი აღარ არიან საჭირო. როდესაც ჩვენ მივხვდებით, რომ მხოლოდ გამომგონებლობის მიერ შემუშავებული ტექნოლოგიები ათავისუფლებს ადამიანს და აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს,
მხოლოდ მაშინ გავიაზრებთ, რომ მთავარია დედამიწის რესურსების გონივრულ მართვაზე მოვახდინოთ ფოკუსირება, რადგან სწორედ ამ ბუნებრივი რესურსების გამო ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ის მასალები, რომლებიც ჩვენი განვითარებისთვის არის საჭირო. ამის გათვალისწინებით, ჩვენ ხვდებით, რომ ფული თავისი არსით არის ბარიერი ამ რესურსებამდე, იმიტომ რომ ყველაფრისათვის გვიწევს გადახდა. რატომ ვიღებთ რესურსებს მხოლოდ ფულის არსებობის შემთხვევაში? რეალური ან ხელოვნური დეფიციტის გამო. ჩვენ როგორც წესი არ ვიხდით ფულს ჰაერში ან წყალში, იმიტომ რომ მათი სიუხვე გვაქვს. სისულელე იქნებოდა მათი ყიდვა. მაშინ ლოგიკურად რომ განვიხილოთ, რომ ყოფილიყო იმდენი რესურსი და ტექნოლოგიების სიჭარბე, რომლებიც გამოიყენება მაგალითად სახლების, ქალაქების და ტრანსპორტის შესაქმნელად, აზრი არ ექნებოდა ვაჭრობას. ანალოგიურად თუ ავტომატიზაცია და მანქანები იმდენად განვითარდებოდა, რომ ადამიანებს შრომისგან გაანთავისუფლებდა, არ იქნება მუშაობის საჭიროება და თუ გადავწყვეტ რამოდენიმე საზოგადოებრივ პრობლემას, მაშინ საერთოდ არ გვექნება ფულის გამოყენების საჭიროება, მაგრამ რჩება მთავარი კითხვა, გვეყოფა თუ არა რესურსები და ტექნოლოგიური ცოდნა იმისათვის, რომ შევქმნათ იმდენად მდიდარი საზოგადოებები, რომ ყველაფერი რაც ახლა გვაქვს, ფულის და მუშაობის და მორჩილების გარეშე გახდეს ხელმისაწვდომი. ჩემი აზრით რასაკვირველია. დიახ, ჩვენ გვაქვს ეს რესურსები და ტექნოლოგიები. ყველაზე ცოტა ეს მაინც რომ უზრუნველყოთ და იმდენად ავამაღლოთ ცხოვრების დონე, რომ როდესაც ხალხი მომავალში ჩვენს ცივილიზაციას შეისწავლიან, გაუკვირდებათ რამდენად პრიმიტიული და ჩამოუყალიბებელი იყო ჩვენი საზოგადოება. პროექტი ვენერას სრულიად განსხვავებულ სისტემას გთავაზობთ, რომელიც ეყრდნობა თანამედროვე ცოდნას. ჩვენ არასდროს დაგვიყენებია ჩვენი სწავლულების წინაშე ისეთი საზოგადოების შექმნის ამოცანა, რომელშიც არ იქნება მოსაწყენი და ერთფეროვანი სამუშაო, სადაც არ იქნება სატრანსპორტო შემთხვევები. საზოგადოება, რომელშიც მაღალი ცხოვრების დონე ყველასათვის იქნება ხელმისაწვდომი. საჭმელი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, არ იქნება მოწამლული, ხოლო ენერგიის მიღების გზები ეფექტური და ეკოლოგიურად სუფთა იქნება. ჩვენ შეგვიძლია მის გაკეთება ეკონომიკაში, რომელიც ეფუძნება რესურსებს. იმდენად ამახინჯდა, რომ ადამიანებზე ზრუნვამ ძალიან უკან მეორე პლანზე გადაიწია ან საერთოდ გაქრა. პროდუქცია, რომელიც იწარმოება, ფასდაკლება მხოლოდ მათი რეალიზაციის მომგებიანობით. თუ საზოგადოებაში არის პრობლემა, თქვენ არ დაიწყებთ მათ გადაჭრას, იმიტომ რომ თქვენ ამისთვის არავინ გიხდით. მსგავსი არაფერი გამოუყენებიათ რესურსებზე ორიენტირებულ ეკონომიკაში. მთელი ჩვენი რესურსებით ჩვენ შეგვიძლია დღესვე შევქმნათ ახალი ეკონომიკა. ყოველი ადამიანის ცხოვრება ბევრად გაუმჯობესდება. ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ მსოფლიოს იმ დიდ რას ჩვენი ტექნოლოგიების გუნივრულად გამოყენებისა და გარემოზე ზრუნვის გზით. ეს სრულიად განსხვავებული სისტემა. და რთულია მასე საუბარი, რადგან ტექნოლოგიების დონის შესახებ საზოგადოება ნაკლებად ინფორმირებულია. ენერგია. ამ ეტაპზე ჩვენ არ უნდა ვწოვდეთ წიაღისეულ საწვავს. არ უნდა ვიყენებდეთ არაფერს, რაც აბინძურებს გარემოს. არსებობს ენერგიის ძალიან ბევრი ხელმისაწვდომი წყარო. მსგავსი ალტერნატიული წყაროები, როგორიცაა წყალბადი, ბიომასა და ბირთვული ენერგიაც, რომლებსაც გავლენიანი ადამიანები გვთავაზობენ, არასაკმარისია და საშიშია და არსებობს მხოლოდ იმ სისტემის შესანარჩუნებლად, რომელიც მოგებას იძლევა. თუ დავაკვირდები, დავინახავთ მხოლოდ პროპაგანდას და ეგოისტურ გადაწყვეტილებას, რომელსაც ენერგოკომპანიები გვთავაზობენ. თუმცა ჩვენთვის უკვე დიდი ხანია ცნობილია განახლებადი ენერგიის წყაროები, რომლებიც ძალიან ჭარბადაა. მზისა და ქარის ენერგია ხალხისათვის საკმაოდ ცნობილია, მაგრამ ამ წყაროების ნამდვილი პოტენციალი არავინ არ იცის. ენერგია, რომელსაც მზე გამოხობს, იმდენად დიდია, რომ ცხელი მზის შუქის 1 საათი უფრო მეტ ენერგიას შეიცავს, ვიდრე მთელი მსოფლიო იყენებს 1 წლის განმავლობაში. რომ შეგვეძლოს ამ ენერგიის თუნდაც 1 მიასედის გაგება, არასდროს დაგვჭირდებოდა ნავთობი, გაზი ან კიდევ რამე სხვა. პრობლემა განა ამ ენერგიის ხელმისაწვდომობაშია, არამედ იმ ტექნოლოგიაში, რომლითაც შეიძლება მისი გარდაქმნა. ამჟამად არსებობს ძალიან ბევრი განვითარებული ტექნოლოგიები, რომლებსაც შეეძლოთ ყველა ამ ამოცანის შესრულება, რომ არ იბლოკებოდნენ კონკურენციის აუცილებლობით.
ბაზრის წილისათვის უკვე არსებული ენერგოკორპორაციების შორის, მაგრამ უნდა დავივიწყოთ ქარის ენერგიის შესახებ. ქარის ენერგია საკმაოდ დიდხანს ითვლებოდა სუსტად და კონკრეტული ადგილმდებარეობების გათვალისწინებით არაპრაქტიკულად. ნამდვილში ასე არ არის. 2007 წელს შეერთებული შტატების დეპარტამენტმა გვაცნობა, რომ თუ კი ქარის ენერგიას გამოვიყენებდით 50-დან 3 ამერიკულ შტატში მაინც ეს მთელი სახელმწიფოს ენერგიით უზრუნველყოფას შეძლებდა. ასევე არსებობს ადამიანებისათვის ნაკლებად ცნობილი საშუალება მიიღო ენერგია ტალღებისა და მოქცევებისგან. მოქცევების ენერგია მიიღო ოკეანეში წყლის მოძრაობის ხარჯზე. სპეციალური ტურბინების დაყენების შემდეგ შესაძლებელია წყლის ამ მოძრაობების დაფიქსირება და ამის ხარჯზე ენერგიის მიღება. ამჟამად დიდ ბრიტანეთში არსებობს 42 ასეთი სატურბე ადგილი. პროგნოზების მიხედვით შესაძლებელია ბრიტანეთისათვის საჭირო ელექტროობის დაახლოებით მესამედის მიღება მხოლოდ მოქცევების ენერგიით. საზღვაო ტალღების ძალა შეიძლება გამოიმუშაოს 80,000 ტერავატი საათში. ეს ნიშნავს, რომ ჩვენს მიერ გამოყენებული ენერგიის 50% შეიძლება მივიღოთ მარტო ტალღების საშუალებით. უნდა აღინიშნოს, რომ მოქცევების, ტალღების, მზისა და ქარის ენერგიის გარდაქმნა საერთოდ არ მოითხოვს ენერგიის გადამუშავებას სამომავლო მოხმარებისათვის. ნახშირის, ნავთობის, გაზის, ბიომასის, წყალბადის და სხვა მსგავსი ენერგიის წყაროებისგან განსხვავებით. მხოლოდ ეს 4 ენერგია რომ გამოვიყენოთ, მთელ მსოფლიოს სამუდამოდ მოვამარაგებთ ენერგიით. ასევე არსებობს კიდევ ერთი ფორმა, ეკოლოგიურად სუფთა და განახლებადი ენერგიისა, რომელიც ყველა დანარჩენს ბევრად აღემატება. ეს არის გეოთერმალური ენერგია. გეოთერმალური ენერგია მიიღება ეგრეთ წოდებული დედამიწის წიაღის სითბოსგან. როდესაც ელემენტარული პროცესის დახმარებით, რომელშიც გამოიყენება წყალი, შეიძლება ძალიან დიდი სუფთა ენერგიის გენერირება. 2006 წელს მასაჩუსეტსის ტექნოლოგიურმა ინსტიტუტმა აღმოაჩინა, რომ დედამიწაზე ამჟამად ხელმისაწვდომია 13,000 ზეტა ჯოული ენერგია, საიდანაც 2,000-ის გამოყენება შესაძლებელია ტექნოლოგიის მინიმალური განვითარების შემთხვევაში. დედამიწაზე არსებული ქვეყნის მიერ ჯამური გამოყენებული ენერგია დაახლოებით 9 ზეტა ჯოულია წელიწადში. ეს ნიშნავს, რომ 4,000 წელიწადის განმავლობაში შევძლებთ მივიღოთ ენერგია, რომელიც ესაჭიროება მთლიანად პლანეტას. ამ წყაროებიდან მხოლოდ ერთიდან. და როდესაც ხვდებით, რომ დედამიწის სითბო მუდმივად განახლებადია, ნათელი ხდება, რომ მისი გამოყენება მუდმივად იქნება შესაძლებელი. ენერგიის ეს წყაროები რამოდენიმეა იმ განახლებადი ენერგორესურსების შორის, რომელიც ჩვენთვის ხელმისაწვდომია და დროთა განმავლობაში ჩვენ ახლებსაც აღმოვაჩენთ. რაც შეეხება ტრანსპორტს, ჩვენ საზოგადოებაში ტრადიციული გადაადგილების საშუალებაა მანქანა და თვითმფრინავი. ორივე მათგანი სამუშაოდ იყენებს წიაღისეულ საწვავს. ავტომობილის შემთხვევაში საჭიროა აკუმულატორის ტექნოლოგია, რომელიც ელექტროავტომობილს უზრუნველყოფს 160 კმ/სთ მოძრაობისათვის საჭირო ენერგიით 320 კმ მანძილზე ერთი დადებით. ეს ტექნოლოგია მრავალი წლის განმავლობაში არსებობდა და არსებობს. თუმცა აკუმულატორებზე პატენტის გამო, რომლებიც კონტროლირებადი ნავთობის საწარმოების მიერ, რომელიც ზღუდავენ მათ გამოყენებას ბაზარზე საკუთარი წილის შესანარჩუნებლად, ამას დამატებული პოლიტიკური ზემოქმედება ენერგეტიკის მხრიდან, ამ ტექნოლოგიის ხელმისაწვდომობა და გამოყენება შეზღუდულია. არანაირი მიზეზი არ არის, გარდა მოგების ამორალური ინტერესისა. იმის საწინააღმდეგოდ, რომ ყოველი ავტომობილი მსოფლიოში იყოს ელექტრომობილი, რომელიც ბენზინის გარეშე მუშაობს. რაც შეეხება თვითმფრინავებს, დღესდღეობით ჩვენ მივხვდით, რომ ეს არაეფექტური და ნელი გადაადგილების საშუალებაა, რომელიც ასევე აბინძურებს გარემოს. ეს არის მატარებელი მაგნიტურ საკითხზე. ის იყენებს მაგნიტებს ძრავის სახით. მაგნიტური ველი მას ჰაერში იჭერს და მოითხოვს იმ ენერგიის მინიმუმ 2%-ს, რომელიც თვითმფრინავში გამოიყენება. ამ თვითმფრინავს არ აქვს ცვეთადი ბორბლები. მატარებლის მიმდინარე მაქსიმალური სიჩქარე იმ ტექნოლოგიით, რომელიც იაპონიაში გამოიყენეს, არის 580 კმ/სთ. თუმცა მატარებლის ეს ვერსია უკვე მოწყვეტდა. ორგანიზაციამ სახელწოდებით ET3, რომელიც დაკავშირებულია პროექტთან ვენერა, შეიმუშავა მაგნიტოპანი, რომელსაც შეუძლია გადაადგილება 6400 კმ/სთ სიჩქარით საათით. ხახუნისგან თავისუფალ მილში, რომელიც ან მიწაზე, ან წყლის ქვევით, წარმოიდგინეთ ლოს-ანჯელესიდან ნიუ-იორკში სამუშაოს შეშვენების დროს, ან ვაშინგტონიდან პეკინში 2 საათში. ეს არის კონტინენტალური და საკონტინენტთაშორისო მოგზაურობის მომავალი. სწრაფად, სუფთა და ამასთან იხარჯება იმ ენერგიის მხოლოდ ნაწილი, რომელიც დღესდღეობით იხარჯება ამ მიზნისათვის.
მაგნიტური საკიდების ტექნოლოგია თანამედროვე აკუმულატორის ბატარეა და გეოთერმალური ენერგია რომ გამოვიყენოთ, არ დარჩება არანაირი მიზეზი დაუბრუნდეთ წიაღისეულ საწვავს და ჩვენ შეგვიძლია ამის გაკეთება ახლავე, რომ არა პარალიზებადი სისტემა, რომელიც ეფუძნება მოგებას. სამუშაო. ახლა ამერიკა ფაშიზმისკენ მიექანება. მას გააჩნია მიდრეკილება დომინირებადი ფილოსოფიისა და რელიგიისადმი. იმისათვის, რომ ხარი დაუჭიროს ფაშიზმის შეხედულებებს. ამერიკული წარმოება თვისობრივად ფაშიზმის ინსტიტუტია. თუ ეს არ გესმით, მაშინ ერთხელ გაიღვიძებთ დიქტატურის ძლიერი დარტყმისგან. ჩვენ შთაგვეგონეს გაგება რესპექტაბელური სამუშაოს შესახებ და მე ამას ვუყურებ როგორც მონობის ანაზღაურებას. თქვენ აღიზარდეთ იმის რწმენით, რომ უნდა გამოიმუშაოთ ფული მძიმე შრომით. ეს აფერხებს ადამიანს. საჭიროა მათი გათავისუფლება განმეორებადი სამუშაოსგან, რომელიც მათ უიცებს ხდის. ეს ხომ ძარცვაა? ჩვენ საზოგადოებაში რესურსებზე ორიენტირებული ეკონომიკაში მანქანები ანთავისუფლებენ ადამიანებს. ჩვენ არ შეგვიძლია ამის წარმოქმნა, რადგან არასდროს ვიცნობდით ასეთ სამყაროს. ავტომატიზაცია. თუ კი ისტორიაში ჩავხედავთ, დავინახავთ მანქანებით ავტომატიზაციის სუფთა მოდელს, რომელიც ანაცვლებს ადამიანურ შრომას. ლიფტიორის პროფესიის გაუქმებიდან ავტომობილის ამწყობი ქარხნის თითქმის სრულ ავტომატიზაციამდე. საქმე იმაშია, რომ ტექნოლოგიის ზრდასთან ერთად ადამიანური შრომის აუცილებლობა ყოველთვის დაიკლებს. ეს შექმნის სერიოზულ კონფლიქტს, რაც მხოლოდ ფულადი სისტემის სიცრუეს ამტკიცებს, რომელიც ადამიანურ შრომას ეფუძნება. იმიტომ, რომ ადამიანური შრომა პირდაპირ უწევს კონკურენციას ტექნოლოგიურ მიღწევებს. ამიტომ ისახავენ მრეწველობის მოგებას მთავარ პრიორიტეტად. ადამიანები რაღაც პერიოდის შემდეგ დაიწყებენ სამსახურის მუდმივად კარგვას და მათ მანქანები ჩაანაცვლებენ. როდესაც ინდუსტრია ყიდულობს მანქანებს სამუშაო დღის შემცირების ნაცვლად, შტატების შემცირება ხდება. თქვენ კარგავთ სამუშაოს, ამიტომ სრული უფლება გაქვთ გეშინოდეთ მანქანების. მაღალტექნოლოგიური რესურსები ორიენტირებულ ეკონომიკაში კონსერვატიულია. იმის თქმა, რომ ყველა მუშის 90%-ის ჩანაცვლება შეიძლება მანქანებით. ადამიანების მონობისგან განთავისუფლება არ არის ტექნოლოგიის მთავარი აზრი. რაღაც პერიოდის შემდეგ, ნანოტექნოლოგიებისა და სხვა განვითარებული სამეცნიერო მიღწევების გამოჩენის შემდეგ, ჩვენ შევძლებთ დავინახოთ, როგორ შეიძლება ყველაზე რთული სამედიცინო პროცედურების ჩატარება არა ადამიანების, არამედ მანქანების მიერ. თანაც ძალიან დიდი წარმატების კოეფიციენტით. გზა თავისუფალია, მაგრამ ჩვენი ფულადი სისტემა, რომელიც საჭიროებს მონურ მუშაობას, ბლოკავს პროგრესს. ადამიანებს სჭირდებათ სამსახური, რომ გადარჩნენ. ამ სისტემის მთელი ეს დედა აზრი უნდა გაქრეს. თუ არა და ჩვენ არასდროს ვიქნებით თავისუფლები და ტექნოლოგიები გაიყინება დროში. ჩვენ გვაქვს მანქანები, რომლებიც წმენდნენ კანალიზაციას და ადამიანებს ანთავისუფლებენ ამ სამუშაოსგან. შეხედეთ მანქანებს, როგორც ადამიანური ქმედით უნარიანობის გაფართოებას. მეტიც, რესურსებზე ორიენტირებულ ეკონომიკაში ბევრი დღევანდელი პროფესია აღარ იარსებებს. პროფესიები, რომლებიც უკავშირდება ფულის მართვას, რეკლამას და სასამართლო სისტემას. იმიტომ, რომ ფულის გაქრობასთან ერთად აღარავინ ჩაიდენს იმ დანაშაულებს, რომლებიც დღეს ხდება. პრაქტიკულად დანაშაული ფულის გამო ხდება. ეს სისტემის შედეგია პირდაპირი ან ფულის დაკარგვის შიშით, ან გამოწვეული ნერვული აშლილობის ფონზე. ამიტომ კანონები როგორც ასეთი საბოლოოდ გაქრება. ნიშნის სრიალებს, როდესაც სველია, დაყენების ნაცვლად შეიძლება მაგისტრალები აბრაზიული მასალებით დაიფაროს, რომ გზა მშრალი დარჩეს, წვიმიან ამინჩიც კი. ან როდესაც ნასვამი ადამიანი მართავს მანქანას და ის ძალიან ქანაობს, მცირე ზომის ქანქარა, რომელიც აქეთ-იქით იქანავებს, შეაკავებს მანქანას გზაზე. არა კანონი, არამედ გადაწყვეტილება. დამაგრდეს ზონარი და რადარი ავტომობილზე, რომ ისინი ერთმანეთს აღარ შეეჯახნონ. ადამიანის მიერ მოფიქრებული კანონები ცდილობენ გაუმკლავდნენ ამ პრობლემებს, მაგრამ გადაწყვეტილებებს ვერ პოულობენ. ისინი უბრალოდ ქმნიან კანონებს. შეერთებული შტატები ყველაზე პრივატიზირებული კაპიტალისტური ქვეყანაა პლანეტაზე და არაფერია გასაკვირი იმაში, რომ ამ ქვეყანას ყველაზე მეტი პატიმარი ჰყავს, რომელთა რაოდენობაც ყოველწლიურად იზრდება. სტატისტიკის მიხედვით, პატიმრების უმეტესობა გაუნათლებელია და
ღარიბი ოჯახებიდან არიან, რომლებიც საზოგადოებამ გარიყო. პროპაგანდის მიუხედავად, სწორედ გარემო პირობები აიძულებენ მათ ჩაიდინონ დანაშაული და იძალადონ სხვებზე. თუმცა საზოგადოება ამას სხვაგვარად უყურებს და არ სურს დაინახოს რეალური მიზეზები. კანონმდებლობა და ციხის სისტემა ეს კიდევ ერთი მაგალითია იმისა, თუ როგორ არ უნდა ჩვენ საზოგადოებას გაიგოს ამ საქციელის მთავარი მიზეზები. ყოველწლიურად ციხეებისა და პოლიციის შესანახად მილიარდები იხარჯება იმ დროს, როდესაც ამ თახის მცირე ნაწილი ხმარდება პროგრამებს, რომელიც მიმართულია სიღარიბის წინააღმდეგ, რომელიც წარმოადგენს ამ დანაშაულების ერთ-ერთ მთავარ მიზეზს. და იმ დრომდე, სანამ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური სისტემა, რომელიც ამჯობინებს და ფაქტობრივად ქმნის დეფიციტს, დანაშაულები არ შეწყდება. მოტივაცია. ხალხს რომ კონდეს ყველაფერი აუცილებელი და შეეძლოთ მონობის, ვალების წარმოების, ვაჭრობის გარეშე ცხოვრება, ისინი სხვაგვარად მოიქცეოდნენ. თქვენ გინდათ რომ ეს ყველაფერი უფასო იყოს? თუ არა და ფული და ფულზე დამოკიდებულება, მაშინ რა მოახდეს ადამიანების მოტივაციას? მას ხომ ყველაფერი ექნება, რა სჭირდება? ის უბრალოდ მზის ქვეშ იწვება. ეს არის მითი, რომელიც მათთან ერგეს. ადამიანებს ჩვენ საზოგადოებაში აიძულეს დაეჯერებინათ, რომ ეს ფულის სისტემა ახდენს ხალხის მოტივაციას. თუ ადამიანებს ყველაფერი აქვთ, მაშინ რატომ უნდა იმუშაონ? მათ უბრალოდ სურვილი უკრებათ. ამიტომ გვარწმუნებენ, თითქოს ფულადი სისტემა ჩვენთვის აუცილებელია. როდესაც ადამიანს დაკმაყოფილებული აქვს ყველა საცხოვრებელი მოთხოვნილება, მათ ეცვლებათ მოტივაცია. და მთვარე, ვარსკვლავები, ჩდება ახალი სტიმულები. როდესაც ადამიანი ხატავს, ის სიამოვნებას იღებს იქიდან, რომ საკუთარ ნამუშევარს აჩვენებს ხალხს და არა გაყიდვისგან. განათლება. მაგრამ ფული რომ გავიყვანოთ სცენიდან, გამოჩნდებიან სხვა მოტივები, გაჩნდება საერთოდ განსხვავებული მოტივაცია. როდესაც ადამიანს დაკმაყოფილებული აქვს ყველა საცხოვრებელი მოთხოვნილება, მათ ეცვლება მოტივაცია. და მთვარე, ვარსკვლავები, ჩნდება ახალი სტიმულები. როდესაც ადამიანი ხატავს, ის სიამოვნებას იღებს იქიდან, რომ საკუთარ ნამუშევრებს აჩვენებს ხალხს და არა გაყიდვისგან. განათლება ვთვლი, რომ დღეს არსებული განათლება იდეაში ამზადებს მუშახელის არმიას. ის ძალიან სპეციალურია, არა განზოგადებული. ძალიან ბევრი რამის შესახებ ადამიანებმა ბევრი არაფერი იციან. ჩვენი საზოგადოების მთავარი მიზანია გონებრივი განვითარება და თითოეული ადამიანის მოტივირება იმისათვის, რომ მან მიაღწიოს საკუთარი პოტენციალის მაქსიმუმს. რადგან ჩვენი ფილოსოფია იმაში მდგომარეობს, რომ რაც უფრო ჭკვიანი ადამიანი, მით უფრო მდიდარი გახდება სამყარო, რადგან ყოველი ადამიანი მონაწილეობას მიიღებს ამაში. რაც უფრო ჭკვიანები იქნებიან შენი შვილები, მით უკეთესი ცხოვრება მექნება მე. იმიტომ რომ ისინი შეიტანენ უფრო კონსტრუქტიულ წვლილს გარემოში და ჩემს ცხოვრებაში. რადგან ყველაფერი, რასაც ჩვენ შევიმუშავებთ, რესურსებზე ორიენტირებული, ეკონომიკის ფარგლებში კეთდება საზოგადოებისთვის და არ ექნება არანაირი შემაკავებელი ფაქტორი. ცივილიზაცია. პატრიოტიზმი, იარაღი, არმია, ქვეითი ჯარი. ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ არ ვართ ცივილიზებულები. ბავშვები მშობლებს შეეკითხებიან, თუ ვერ ხედავთ ავტომატიზაციის აუცილებლობას? მამა, როგორ ვერ დაინახე, რომ ომი გარდაუვალი ხდება, როდესაც გარშემო დეფიციტია? ყველაფერი ხომ ნათელია? რა თქმა უნდა, ბავშვი მიხვდება, რომ თქვენ სულელი ხართ, რომელიც აღზარდეს ისე, რომ ბრმად ემსახუროს ფესვგადგმულ სოციალურ ინსტიტუტებს. ჩვენი საზოგადოება იმდენად ავამტყოფი და საშინელია, რომ ჩვენ ისტორიას ვერ შევქმნით. სახელმძღვანელოებში მხოლოდ იმას დაწერენ, რომ დიდი სახელმწიფოები მცირე სახელმწიფოებს დედამიწას ართმევდნენ უხეში ძალისა და სისასტიკის გამოყენებით. ჩვენ ისტორიაში შევალთ როგორც კორუმპირებული, უზნეო და გარყვნილი საზოგადოება, რომელიც ცივილიზირებულ სამყარომდე იყო. ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ყველა ერი, ყველა ადამიანი ერთობლივად იმუშავებს იმისათვის, რომ შექმნან ყველა კეთილდღეობა კაცობრიობისათვის, მორჩილებისა და ვიღაცის მუშაობის აუცილებლობის გარეშე. არ იარსებებს საზოგადოებრივი სტრატიფიკაცია, ტექნიკური ელიტარიზმი და სხვა ტიპის ელიტები. ისინი გაქრებიან ამ სამყაროდან. სტატუსს არ აქვს მნიშვნელობა. ის უბრალოდ არ არსებობს. ეს სისტემა, რომელსაც მე გთავაზობ, გლობალურ რესურსებზე ორიენტირებული, იმაზე უკეთესია, ვიდრე დღეს გვაქვს. ჩვენ ვერასდროს გავხდებით იდეალურები. სამყარო ჩემი ქვეყანაა, ხოლო ჩემი რელიგია სიკეთის ქმნა. თომას პეინი.
ჩვენი საზოგადოების სოციალური ფასეულობები, რომელიც ვლინდება მუდმივი ომების, კორუფციის, დამთვრუნველი კანონების, მოსახლეობის ფენად დაყოფის, არაადეკვატური რელიგიური შეხედულებების, გარემოს განადგურებისა და დესპოტური საზოგადოებრივი გულგრილი ანგარების მმართველი კლასის სახით, ძირითადად არის ადამიანის ორი ძირითადი ბუნების უგულვებყოფის შედეგი. ბუნებრივი ეფექტების ასპექტების გაჩენისა და სიმბიოზის. სამყარო, რომელშიც ცხოვრობთ, მუდმივად ვითარდება და ეს დამახასიათებელია ნებისმიერი სისტემისათვის. იქნება ეს ცოდნა, საზოგადოება, მეცნიერება, ფილოსოფია თუ სხვა დანარჩენი, რომელიც ადამიანმა შექმნა. და თუ არ შევაჩერებთ ამ განვითარებას, ის მარადიული იქნება. ის, რასაც ჩვენ დღეს ვთვლით ნორმალურად, თანამედროვე კომუნიკაციები და ტრანსპორტი, სრულიად წარმოუდგენელი იყო ძველ დროში. ანალოგიურად მომავალში შეიქმნება ტექნოლოგიები, რეალიზაციები და სოციალური სტრუქტურები, რომლებიც დღეს ჩვენთვის სრულიად გაუგებარია. ჩვენ გადავედით ალქიმიიდან ქიმიაზე, სამყაროს გეოცენტრული მოდელიდან ჰელიოცენტრულზე, წმენიდან, რომლის მიხედვითაც დაავადებების უკან დემონები კი არა, თანამედროვე მედიცინა. განვითარებას ბოლო არ უჩენს. ამის გააზრება გვაერთიანებს და მივყავართ განვითარების და პროგრესის დაუსრულებელ გზაზე. შეუცვლელი ემპირიული ცოდნა არ არსებობს, არის მხოლოდ ყველაფრის წარმოშობის გააზრება, რასაც ჩვენ უნდა ჩავწვდეთ. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი გონება ყოველთვის გახსნილი უნდა იყოს ახალი ინფორმაციისათვის, თუნდაც ეს ჩვენს რწმენას და აქამდე გამომდინარე ჩვენს არც ეწინააღმდეგებოდეს. გამწუხაროა, მაგრამ დღევანდელ საზოგადოებას ჯერბერ გაუაზრებია ეს და ფესვგადგმული ინსტიტუტები კვლავაც აყოვნებენ განვითარებას. ინარჩუნებენ რა? მოძველებულ სოციალურ სტრუქტურას. ამასთან ხალხს ეშინია ცვლილებების. სტრუქტურა სტატიკურია და თუ ვინმე შეეცდება ამ სისტემის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებას, ეს შიშით აღიქმება და ფასდება როგორც შეურაცხყოფა. იმიტომ რომ ილუზიები ხშირად ასოცირდება წარუმატებლობასთან. როდესაც სინამდვილეში მის სასალმებელი უნდა იყოს დასაბუთებული უარყოფა, იმიტომ რომ ამას ახალ დონეზე ახდავს შეგნება და აღრმავებს ცოდნას. სინამდვილეში სამყაროში არ არსებობს ჭკვიანი ხალხი, რადგან დროის ამბავია, რამდენად სწრაფად მოხდება იდეების განახლება. შეცვლიან თუ არ სიტყვიან მათზე. ეს არის მისწრაფება, რომ ბრმად ჩავეჭიდოთ რწმენების მიღებულ სისტემას და იგნორირება გაუკეთოთ, ან უარყოთ ყველაფერი, რასაც შეუძლია ამ რწმენის შეცვლა. არსებობს ინტელექტუალური მატერიალიზმის სხვადასხვა სახეობა. ფულადი სისტემა ქმნის ამ მატერიალიზმის არა მარტო თვითგადარჩენადი, არამედ იმ უამრავი ადამიანის ხარჯზე, რომლებიც ბრმად შეეგუენ ამ აზროვნებას და სულელურად უჭერს მხარს ამ სტრუქტურებს. რითიც ხდებიან დამკვიდრებული წესრიგის დამცველები, როგორც ცხვრები, რომლებსაც უკვე აღარ სჭირდებათ მწყემსი მათ სამართავად. ისინი თვითონ აკონტროლებენ თავს და იშორებენ მათ, ვინც მიღებულ ნორმის ჩარჩოებს ცდება. ეს ცვლილებების შეწინააღმდეგების არსებული ინსტიტუტების დაცვის მიდრეკილება, სტატუს quo-ს, კომფორტის, ძალაუფლების და მოგების გამო სრულიად ირაციონალურია. ის უფრო მეტ დისბალანსს, დაყოფას, დამახინჯებას შექმნის და აუცილებლად მიგვიყვანს განადგურებამდე. დადგა დრო, რომ შევიცვალოთ. ჩვენ მონადირეებიდან და შემგროვებლებიდან მოვედით სასოფლო სამეურნეო რევოლუციამდე, საწარმო რევოლუციამდე. გზანათელია ახალი საზოგადოებრივი სისტემის შექმნის დროა, რომელიც ასახავს სამყაროს ჩვენს მიერ თანამედროვე აღქმას. ფულადი სისტემა ძველი დროის პროდუქტია, როდესაც დანაკლისი რეალობა იყო. ახლა ტექნოლოგიების ეპოქაში ეს სისტემა საზოგადოებას აღარ სჭირდება. დროა ის გაქრეს დროის იმ უჩინარ სულთან ერთად, რომელიც მან შექმნა. როგორც მსოფლიოს შესახებ დომინანტური წარმოდგენები, ისე თეოლოგიური რელიგიური სწავლებები შინაარსობრივად ექსპლუატაციას უწევს თანამედროვე საზოგადოებისათვის არასაჭირო ერთი და იმავე იდეებს: ისლამი, ქრისტიანობა, იუდაიზმი და სხვა დანარჩენი რელიგიური სწავლებები არსებობს მხოლოდ როგორც წინაღობა პირადი და საზოგადოებრივი განვითარების გზაზე. იმიტომ რომ თითოეული სწავლება თავს გვახვევს თავის ვიწრო შეხედულებას სამყაროს შესახებ და ეს საკითხების შეზღუდული აღქმა. იმის მიუხედავად რელიგიურმა სწავლებებმა შეძლეს მუდმივად ცვალებადი სამყაროს აღქმის ამ გაგების დაფარვა, რითაც ყველას თავზე მოახვიეს სინამდვილის დამახინჯებული აღქმა და დაარქვეს ამას რწმენა. ჯამში ლოგიკა და ახალი ცოდნა უარყოფილია ტრადიციისა და მოძველებული რწმენების გამო.
თვითონ ღმერთის კონცეფცია არაფერია გარდა მცდელობისა განმარტონ სხვადასხვა მოვლენები. ძველ დროს ადამიანებს საკმარისი ცოდნა არ გააჩნდათ იმის შესახებ თუ როგორი იყო სამყარო, როგორ ფუნქციონირებდა ბუნება. ამიტომ მათ გამოიგონეს ღმერთი და მცირე ისტორიები მის შესახებ. გამოიგონეს პერსონაჟი, რომელიც ბრაზდება, როცა ადამიანები ცუდად იქცევიან. ის უგზავნის მათ წყალდიდობას, მიწისძვრას. ხოლო ხალხი ამას ღმერთის სასჯელს ეძახის. დაბარული რელიგიური ისტორიების შესწავლისას ხვდებით, რომ თუნდაც ყველაზე ფუნდამენტალური მითები კულმინაციის სტადიაშია. ისინი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ზემოქმედების შედეგად იქმნებოდნენ. მაგალითად, ქრისტიანული მრწამსის მთავარი დოქტრინა არის ქრისტეს სიკვდილი და აღდგომა. ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ბიბლია თავად იძახის. ხოლო თუ ქრისტე არ აღმდგარა, ჩვენი ქადაგებაც ფუჭია და ფუჭია ჩვენი რწმენაც. რთული ამ განმარტების პირდაპირ გაგება, არა მხოლოდ იმიტომ, რომ სამყაროს ისტორიაში არ არსებობს მთავარი წყარო, რომელიც ამ ზებუნებრივ მოვლენებზე მიუთითებს, არამედ იმიტომ, რომ როგორც კი გავიზიარებთ თუ რამდენი მხსნელი გარდაიცვალა და აღდგა ქრისტიანობამდე ქრისტეს მსგავსად, მიხვდებით, რომ ეს ისტორია მითოლოგიურს ემსგავსება. ადრეულმა ქრისტიანულმა მოღვაწეებმა, მაგალითად ტერტულიანმა, რთული გზა გაიარა იმისათვის, რომ ეს ასოციაციები დაემსხვრია, თანაც ამტკიცებდნენ, რომ ამ დამთხოვების მიზეზი თავად ეშმაკია. მეორე საუკუნეში ითქვა, ეშმაკი, რომლის საქმეა სამართლის დამახინჯება, აწყობდა ღვთაებრივი საიდუმლოების იდენტურ პირობებს. ის ნათლავდა თავის მიმდევრებს და ცოდვებისგან განთავისუფლების პირობას აძლევდა. ის აღნიშნავდა ზიარებას პურით და ხალხს აღდგომის სიმბოლოებს აჩვენებდა. ამიტომ მოდით და გავიზიაროთ ეშმაკის ცვლიერება, რომელიც ზუსტად აკოპირებდა ამ ყველაფერს იმისათვის, რომ ყოფილიყო წინასწარმეტყველი. წინამდვილეში ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ როდესაც ჩვენ მიხვდებით, რომ ქრისტიანობის, იუდაიზმის, ისლამის და სხვა რელიგიების ისტორიები მხოლოდ ისტორიებია და მივიღებთ მათ როგორც მრავალი რწმენიდან აღებული მეტაფორულ გამოხატულებებს, დავინახავთ, რომ ყველა რელიგია ერთი და იგივეს ამტკიცებს. გაერთიანების აუცილებლობის აღიარება და შეფასება. რელიგიურმა სწავლულებმა დაჰყვეს ადამიანი და შექმნეს უფრო მეტი კონფლიქტი. ვიდრე ნებისმიერმა სხვა იდეოლოგიებმა. ჯერ მარტო ქრისტიანობას აქვს 34,000-მდე განსხვავებული ქვეჯგუფები. ყოველ ადამიანს შეუძლია ბიბლიის თავისებურად განმარტება. როდესაც თქვენ კითხულობთ ბიბლიას, ამბობთ: გონი ესომ ასე იგულისხმა. გონია იობს ამის თქმა უნდოდა. არა, სხვა რამის თქმა უნდოდა. სწორედ ამიტომ ქრისტიანობაში არიან მართლმადიდებლები, კათოლიკები. რა სისულელეა ეს? თუ კი ის ადამიანებს ერთმანეთს აშორებს და ამ დაყოფას, რომელიც ნებისმიერი რელიგიის ნაწილია, მივყავართ სინამდვილის სუბიექტური აღქმის მეორე ფაქტამდე. დაყოფა ხდება ხელოვნურად, ცხოვრების სიმბიოზური ურთიერთკავშირის სიმბიოზის უარყოფის გზით. გარდა გაგებისა, რომ ბუნებრივი სისტემები ერთი მთლიანობაა, რომელშიც მსოფლიოს შესახებ ყველა კონვენცია მუდმივად განვითარდება, შეიცვლება და მათი უარყოფაც კი მოხდება. ჩვენ ასე უნდა გავიგოთ, რომ ყველა სისტემა ფაქტობრივად შედგება ურთიერთმოქმედი ნაწილებისგან. სამყაროში არ არსებობს დამოუკიდებლობა. მთელი ბუნება ერთი ურთიერთმოქმედი ნაწილია, რომლებიდანაც თითოეული არის მიზეზი და შედეგი. თქვენ ვერ ხედავთ გარემოსთან დაკავშირების არხებს და ეს თავისუფლად გეჩვენებათ. Each a cause and a reaction, existing only as a concentrated whole. თქვენ უბრალოდ უაზროდ დაბოდიალობთ აქეთ-იქით. მოაშორეთ ჯანგბადი და ჩვენ იმ წამს ვემოვკვდებით. მოაშორეთ მცენარეები და ჩვენ მოვკვდებით. ძის გარეშე მცენარეები დაიღუპებიან. ძის გარეშე ყველა დაიღუპება. ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ჩვენ ნამდვილად უნდა მივიღოთ ეს ყველაფერი ერთფრთიანობად. ეს არ არის მხოლოდ ადამიანის გამოცდილება ამ პლანეტაზე. ეს მთელი სამყაროს გამოცდილებაა და ჩვენ ვიცით, რომ ვერ ვიცხოვრებთ მცენარეებისა და ცხოველების გარეშე. ვიცით, რომ ვერ ვიცოცხლებთ 4 ელემენტის გარეშე. მაშინ როდის დავიწყეთ ამ ყველაფრის მხედველობაში მიღებას? სწორედ ამაშია წარმატება. წარმატება დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად კარგი ურთიერთკავშირი გვაქვს გარემოსთან. მე ზუსტად ვიცი, რომ ჩემი შვილიშვილი ვერ მოესწრება მდგრად, მშვიდობიან, სტაბილურ, სოციალურ სამართლიან სამყაროს, მანამ სანამ ყოველი ბავშვი, რომელიც ეთიოპიაში, ინდონეზიაში, ბოლივიაში, პალესტინაში, ისრაელში იგივეს ელოდება.
თქვენ მოგიწევთ მთლიან საზოგადოებაზე ზრუნვა. არადა ეს სერიოზული პრობლემამდე მეგვიყვანს. დღეს ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ მთელი სამყარო ერთი დიდი თანამეგობრობაა. ამიტომ ყველამ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე და დავეხმაროთ ერთმანეთს, რადგან ეს არა მხოლოდ ადამიანების, არამედ მცენარეების, ცხოველების და ელემენტების თანამეგობრობაა. და ჩვენთვის ნამდვილად აუცილებელია ამის გაგება, რადგან ეს მოგვიტანს ბედნიერებას და კმაყოფილებას. ეს სწორედ ისაა, რაც ჩვენს დღევანდელ ცხოვრებას აკლია. ადამიანები ამას სულიერებას ეძახიან, წინამდვილეში კი ბედნიერება, აღფრთოვანება და სიყვარულის გაზიარება, რომ ჩვენ ყველანი ერთმანეთს და სამყაროს შვილები ვართ. ეს საუცხოო და არაჩვეულებრივი შეგრძნება, რომელსაც შეიგრძნობ ამ ყველაფრის გააზრების შემდეგ. თქვენ იგივეს ვერაზროს მიაღწევთ ფულის საშუალებით. ამას მხოლოდ მაშინ მიიღებთ, როდესაც ერთმანეთთან უკავშირს გაიაზრებთ. მეორეს მხრივ, თუ ამ ქვეყნისათვის აღარ იქნება საშიშროება, როგორ გავაგრძელებთ ბირთვული იარაღების კეთებას? ხვდებით რას ვამბობ? რა მოუვა სამხედრო ინდუსტრიას, როდესაც გავიაზრებთ ჩვენს ერთიანობას? ეს ხომ ეკონომიკას გაანადგურებს. ეკონომიკას, რომელიც ისედაც ყალბია. ეკონომიკას, რომელიც ისედაც ყალბია. ეკონომიკას, რომელიც მაინც ყალბია. ეკონომიკა ყალბია. ეს ნამდვილი იმედგაცრუება იქნება. ვერ ხედავთ, როგორ ღელავს ყველა სამთავრობო სტრუქტურა უპირობო სიყვარულის შესახებ. მე მჯერა, რომ შეუიარაღებელი სიმართლე და სუფთა უპირობო სიყვარული გახდება რეალობის უმაღლესი კრიტერიუმი. დოქტორი მარტინ ლუთერ კინგი, უმცროსი. როდესაც მიხვდებით, რომ ჩვენი პიროვნების მთლიანობა სრულად დამოკიდებულია სხვა დანარჩენის მთლიანობაზე, მაშინ ნამდვილად მიხვდებით უპირობო სიყვარულის აზრს, საერთო სიყვარულის აზრს, რომელიც ხედავს ერთი მთლიანობის ნაწილად და მთლიანს, როგორც შენს ნაწილად. განაგდებს რა ყველა პირობას, რადგან ჩვენ ერთნი ვართ. თუ ის სიმართლეა, რომ ჩვენ წარმოვიშვით ვარსკვლავის ცენტრიდან, რომ ჩვენი სხეულის თითოეული ატომი ვარსკვლავის ცენტრშია, მაშინ ჩვენ ნამდვილად ერთი მთლიანი ვართ. კოკა-კოლას ავტომატიც კი, ბუფალოში ქუჩაში დაგდებული სიგარეტის ნამწვავიც კი ამ ვარსკვლავის ატომებისგან შეიქმნა. მათი ცვლილება 1000-ნაირად მოხდა, როგორც თქვენი და ჩემი. და ამიტომ ყველაფერი, რაც მე მეხება, მე ვარ. მაშინ რატომ უნდა ვეძებო მოგეში? რისი უნდა მეშინოდეს? საშიში არაფერია, იმიტომ რომ ყველაფერი გარშემო ჩვენ ვართ. პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ ერთმანეთს ვჩორდებით დაბადებისთანავე. ჩვენ გვაძლევენ სახელს, პიროვნებას, ჩვენი სამყარო ვიზროვდება, ჩვენ მთლიანობას ვეყოფით და ამითი რელიგიები სარგებლობენ. ადამიანებს ძალიან უნდათ კვლავ ყველაფრის ნაწილი გახდნენ. რელიგიები კი ამით სარგებლობენ. არამიწიერი სტუმარი, რომელიც შეადარებდა სხვადასხვა საზოგადოებებს, მაშინვე დაინახავდა, რომ ისინი ძალიან გვანან ერთმანეთს. ჩვენი ცხოვრება, ჩვენი წარსული, მომავალი დაკავშირებულია მზესთან, მთვარესთან, ვარსკვლავებთან. ჩვენ ადამიანებმა დავინახეთ ატომები, რომლისგანაც შედგება ბუნება და ძალები, რომელიც ამ ატომებს აიძულებენ ურთიერთკავშირს და ჩვენ, ვისაც გვაქვს თვალი, ყური, ფიქრი და კოსმიური გრძნობები, დავინტერესდით საკუთარი წარმომავლობით. ვაკვირდებით ვარსკვლავებს, მილიარდობით ატომების ორგანიზებულ სტრუქტურას. ვსწავლობთ ბუნების ევოლუციას, ვარკვევთ როგორ გაჩნდა დედამიწაზე გონება. ჩვენი ერთგულება ყოველი ცოცხალისადმი და ამ პლანეტისადმი. ჩვენი ვალდებულება, რომ გადავრჩეთ და გავიხაროთ, მიმართული არა მხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ ამ უძველეს კოსმოსზე, რომელმაც ჩვენ შექმნა. ჩვენ ყველანი ერთი სახით ვართ. ჩვენ ყველანი მტრის მიერ გაფანტული ვარსკვლავების შუქი ვართ. კარლ საგანი. დროა მოვითხოვოთ გაერთიანება. ჩვენი მოძველებული სისტემები ინგრევა. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ მდგრადი, საყოველთაო საზოგადოების შესაქმნელად, სადაც ყოველი ერთმანეთზე ზრუნავს და სადაც ყველა ჭეშმარიტად თავისუფალია. თქვენი საკუთარი რწმენები, როგორებიც არ უნდა იყვნენ ისინი, უაზრო ხდება, როდესაც საქმე სასიცოცხლო მოთხოვნილებებზე დგება. ყველა ადამიანი დაიბადა შიშველი და მას ესაჭიროებოდა სითბო, საჭმელი, წყალი და სახლი. სხვა დანარჩენი მეორეხარისხოვანია. ამიტომ ამ ეტაპზე ყველაზე მთავარი პრობლემა არის დედამიწის რესურსების გონებრივი მართვა. ფულად სისტემაში ამას ვერასდროს მივახცევთ, რადგან მოგების დევნაში, საკუთარი ინტერესების დევნაში ვერ გავექცევით არასტაბილურობას და დისბალანსს. ამასთანავე ერთად არა პოლიტიკოსების საჭიროება, რადგან ჩვენი პრობლემები ტექნიკურია და არა პოლიტიკური. მეტიც, იდეოლოგიები, რომლებიც ადამიანებს ერთმანეთს აშორებენ, როგორიც მაგალითად არის რელიგია, საჭიროებს საზოგადოების ძლიერ მხარდაჭერას საკუთარი მიზნებისა და მნიშვნელობის მხარდასაჭერად. უნდა ვიმედოვნოთ, რომ დროთა განმავლობაში რელიგია დაკარგავს საკუთარ მატერიალიზმს და საფუძველს, რომელიც ეფუძნება ცრულ რწმენებსა და გადავა უფრო სასარგებლო სფეროში, ფილოსოფიაში. არსი იმაში მდგომარეობს, რომ დღევანდელი საზოგადოება არ განვითარდება მანამ, სანამ პოლიტიკოსები მუდმივად საუბრობენ უსაფრთხოებასა და დაცვაზე იმის
გავლენების ნაცვლად, რომ შექმნან და ხელი შეუწყონ პროგრესს. მარტო შეერთებულ შტატებში დაცვაზე ყოველწლიურად იხარჯება $500 მილიარდზე მეტი დოლარი. ეს სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ ყველა ამერიკელმა დაასრულოს 4 წლიანი სასწავლებელი. 1940 წელს მანჰეტენის პროექტმა შექმნა პირველი მასობრივი განადგურების იარაღი. მის შექმნაში მონაწილეობდა 130,000 მუშა. დაიხარჯა უამრავი ფული. აბა წარმოიდგინეთ, როგორი იქნებოდა ჩვენი დღევანდელი ცხოვრება ეს მეცნიერები ადამიანების განადგურების ნაცვლად თვითმყოფადი სამყაროს შექმნაზე რომ მუშაობდნენ. სიცოცხლე სრულიად სხვაგვარი იქნებოდა ამ მიზანს რომ ემსახურებოდეს ადამიანი. მასობრივი განადგურების იარაღის ნაცვლად დრო დადგა შეუქმნათ რამე უფრო ძლიერი, მასობრივი გამრავლების იარაღი. ჩვენი ჭეშმარიტი ძალა არის გამრავლების უნარი და თუ შევიარაღდებით სიცოცხლეების სიმბიოზური კავშირების გააზრებით და მივდევთ ერთიანი ბუნების რეალობას, ჩვენ შევძლებთ ყველაფრის მიღწევას. რა თქმა უნდა, ჩვენ ხელს შეგვიშლიან ძლიერი სტრუქტურების გავლენიანი წრეები, რომლებსაც არ სურთ შეცვლა. ამ სტრუქტურების ცენტრში დგას ფულადი სისტემა. როგორც მანამდე ითქვა, ნაწილობრივი ფულადი რეზერვების სისტემა. სასესხო ვალდებულება, ამიტომ საზოგადოება ვერასდროს იქნება თავისუფალი. თავის მხრივ კაპიტალიზმის თავისუფალი ბაზარი თავისუფალი ვაჭრობის სახით იღებს სესხს სამყაროს გამოსამწრდებად და ქვეყნების მანიპულაციისათვის, რომლებსაც მერე გაუმაძღარ კორუფციებსა და პოლიტიკურ ძალაუფლებას უმორჩილებს. ამ უკანონობის გვერდით დგას ჩვენი სისტემა, რომელიც ეყრდნობა კონკურენციას, რომელიც მაშინვე უარყოფს ფართო თანამშრომლობას და კეთილდღეობას. ხდება გლობალური სტაბილურობის შექმნის ნებისმიერი მცდელობის პარალიზება. ეს ფინანსური და კორპორატიული სტრუქტურები გაცვდა. ისინი უნდა განადგურდნენ. ჩვენ ისეთი გულუბრყვილოები არ ვართ, რომ მივარაუდოთ ბიზნესის ელიტა მხარს დაუჭერს ჩვენს იდეებს და უარს იტყვიან ძალაუფლებასა და კონტროლზე. ამიტომ უნდა მივიღოთ მშვიდობიანი და გააზრებული გადაწყვეტილება. ყველაზე რეალური გეგმა მარტივია. ჩვენ საკუთარი თავი უნდა შევცვალოთ, რომ ძალაუფლება ადამიანების სურვილის ნებას დაუმორჩილოთ. ჩვენ უნდა შევწყვიტოთ სისტემის ხელშეწყობა. ერთადერთი საშუალება მოახდინოთ მართვად წრეებზე გავლენა არის მათ თამაშებში მონაწილეობაზე უარისხმა, რითაც ვაღიარებთ მათ დაუსრულებელ სისასტიკეს და კორუფციას. ისინი ვარს არ იტყვიან ფულად სისტემაზე, რადგან ჩვენ თვითონ ყვებავთ მას. ეს მნიშვნელოვანი შემოbrunება იქნება, თუ პროექტი ვენერას შეთავაზებაზე მოხდება ძირითადი ალტერნატივის სახით. სხვაგვარად მე მეშინია შედეგების. დღევანდელი ტენდენციები გვანახებს, რომ ჩვენი ქვეყანა დაკარგავს გადახდის უნარიანობას. დიდი ალბათობა, რომ დაუბრუნდებით სამხედრო დიქტატურას, მასობრივი არეულობებისა და საზოგადოების სრული კრახის მოლოდინში. როგორც კი შეერთებული შტატები დაინგრევა, სხვა ქვეყნებიც მას მიჰყვებიან. ამ მომენტისათვის მსოფლიო ფინანსური სისტემა საკუთარი არასრულყოფილების გამო კრახის ზღვარზეა. 2003 წელს ვალუტის ინდიკატორმა დააფიქსირა, რომ ამერიკის ეროვნული ვალის პროცენტები ბევრად ნაკლები იქნება ვიდრე 10 წლის შემდეგ. თეორიულად ეს შეერთებული შტატების ეკონომიკის სრულ ბანკროტს ნიშნავს, რასაც მსოფლიოსათვის კატასტროფული შედეგი მოჰყვება. საბანკო სისტემა ნაწილობრივი რეზერვებით აღწევს თეორიული ზრდის ლიმიტს და ბანკროტების კრახი, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს, მხოლოდ დასაწყისია. სწორედ ამიტომ ინფლაცია იმატებს და ჩვენი ვალი რეკორდულ დონეს აღწევს. ხოლო მთავრობა და ფედერალური რეზერვი ახალ ფულს ქმნის იმისათვის, რომ გადაარჩინოს დასახიჭრებული სისტემა. საბანკო სისტემის შენარჩუნება შეიძლება მხოლოდ ახალი ფულის დაბეჭდის გზით, ხოლო ახალი ფულის ქმნის მეტვალს და ინფლაციას. დროის საკითხია, როდის შემოbrunდება სიტუაცია 180 გრადუსით, როცა აღარავინ მოინდომებს ახალი კრედიტების აღებას. ხოლო გადაუხდელობა გაიზრდება, რადგან ძველი ვალების დაფარვა უბრალოდ შეუძლებელი გახდება და მაშინ ფული გაქრება. ისტორიაში ფულადი მასა ასე არასდროს შემცირებულა, როგორც ახლა, რაც ბოლოს უღებს დიდი პირამიდის საუკუნოვან სქემას. და ეს უკვე დაიწყო, ამიტომ აუცილებელია ვისარგებლოთ ფინანსური კრიზისით,
გამოვიყენოთ მისი სისუსტე. აი რამოდენიმე რჩევა. გამოაშკარავეთ საბანკო თაღლითობა. Citibank, JP, Morgan Chase და ამერიკის ბანკი ფედერალური სარეზერვო სისტემის შიდა კორუფციული მართვის ყველაზე ძლიერი ორგანოებია. დადგად რომ მოხდეს ამ დაწესებულებების ბოიკოტირება. თუ თქვენ გაქვთ ანგარიში ბანკში, ან ერთ-ერთი მათგანის საკრედიტო ბარათი, გადაიტანეთ თანხა სხვა ბანკში. თუ თქვენ იხდით იპოთეკას, მოახდინეთ მისი რეფინანსირება სხვა ბანკში. თუ გაქვთ აქციები, გაყიდეთ. თუ მათზე მუშაობთ, დაეთხოვეთ სამსახურიდან. ეს ჟესტი დაანახებს მათ თქვენს სიძულვილს იმ რეალური ძალების მიმართ, რომელიც საბანკო კორტელის უკან დგას. ფედერალური რეზერვის მიმართ. გაავრცელეთ ინფორმაცია. მეორე, არ უყუროთ ინფორმაციას ტელევიზიით. CNN, NBC, ABC, Fox და სხვა არხები. რათა შეინარჩუნონ სტატუს quo. ისინი ავრცელებენ არასწორ ინფორმაციას. კორუფცია ფლობს ყველა მთავარ მასმედიას. მაშინ ობიექტური ინფორმაციის მიღება შეუძლებელია. აი რაში მდგომარეობს ინტერნეტის რეალური უპირატესობა. გავლენიანმა წრეებმა კონტროლი დაკარგეს ინფორმაციის თავისუფალი დინების წყალობით. ჩვენ ყოველთვის უნდა დავიცვათ ინტერნეტი, იმიტომ რომ ის ერთადერთია, რაც ჩვენს უფლებებს იცავს. მესამე, არასდროს დაუშვათ, რომ თქვენ, თქვენი ოჯახი და ყველა, ვისაც იცნობთ, ოდესმე ჯარში წავიდეს. ეს მოძველებული დაწესებულება დღეს გამოიყენება იმ სისტემის მხარდასაჭერად, რომლის საჭიროებაც აღარ არსებობს. შეერთებული შტატების ჯარისკაცები ერახში მუშაობენ შეერთებული შტატების კორპორაციებზე და არა ხალხზე. პროპაგანდა გვაიძულებს დავიჯეროთ, რომ ომი ბუნებრივია, ხოლო ჯარი საპატიო დაწესებულება. თუ ომი ბუნებრივია, მაშინ რატომ იკლავს თავს 18 ამერიკელი ვეტერანი ყოველდღიურად, რომელიც პოსტტრაუმული სტრესული დარღვევებით იტანჯება? თუ ჩვენი სამხედროები ასეთი პატივცემულები არიან, მაშინ რატომ არის ამერიკის უსახკაროების 25% ომის ვეტერანი? მეოთხე, შეწყვიტეთ ენერგოკომპანიების მხარდაჭერა. თუ კერძო სახლში ცხოვრობთ, მოახდინეთ ენერგოსისტემის ოპტიმიზაცია. შეისწავლეთ ყველა საშუალება გახადოთ თქვენი სახლი თვითყოფადი, სუფთა ენერგიის გამოყენების ხარჯი, მზის, ქარის და სხვა ენერგიების საშუალებით. ტრადიციულ ენერგიებზე მუდმივი ფასების ზრდის გათვალისწინებით, მეტნაკლებად სავარაუდოა, რომ თქვენი გადაწყვეტილება მალე გამოიღებს შედეგს. მოგზაურობა გიყვართ, იყიდეთ ყველაზე ეკონომიკური მანქანა და იფიქრეთ კონსერვატიულად. შექმნით ისეთი მანქანა, რომ იყოს ჰიბრიდული, ელასტიური, ან გამოიყენოს რამე სხვა გარდა ტრადიციული საწვავისა. მეხუთე, უარი თქვით პოლიტიკურ სისტემაზე. დემოკრატიის ილუზია შეურაცხყოფს ჩვენი გონების შესაძლებლობებს. ფულად სისტემაში არ არსებობს ჭეშმარიტი დემოკრატია და არც არასდროს ყოფილა. ჩვენ ორი პოლიტიკური პარტია გვაქვს, რომელიც ასახავს ერთი და იგივე კორპორატიული ლობისტების ინტერესს. ისინი აქ აღმოჩნდნენ კორპორაციების წყალობით, ხელოვნური პოპულარობის წყალობით, რომელიც დემონსტრირდებოდა მათ მფლობელობაში არსებული მასმედიის საშუალებით. სისტემაში, რომელშიც ჩაშენებულია კორუფცია, პერსონალის შეცვლა ყოველ 2 წელიწადში უმნიშვნელოა. იმის ნაცვლად, რომ დაიჯეროთ პოლიტიკური ბრძოლის არსებობის, თქვენი ენერგია მწარუმატებელი სისტემის გამოსვლაში დახარჯეთ. და ბოლოს მეექვსე, შეუერთდით მოძრაობას. შედით საიტზე Zeitgeist Movement და დაგვეხმარეთ შევქმნათ უდიდესი მასობრივი მოძრაობა, რომელიც შექმნის საზოგადოებას. ჩვენ უნდა მოვახდინოთ მობილიზება და ყველას ვაცნობოთ ჩვენს მიმდინარე მსოფლიოს სისტემებში ჩადენილი კორუფციის შესახებ. ერთადერთი ცხოვრებაში გამოსადეგი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც აცხადებს, რომ პლანეტის ყველა ბუნებრივი რესურსი კაცობრიობის საერთო მემკვიდრეობა. ჩვენ ყველას უნდა ვაცნობოთ ტექნოლოგიების შესაძლებლობის შესახებ და რომ შევძლებთ ვიყოთ თავისუფლები. ერთად ვიმუშავებთ და არა ერთმანეთის წინააღმდეგ. არჩევანი ჩვენზეა. თქვენ შეგიძლიათ განაგრძოთ ფინანსური სისტემის მონობა და დაუსრულებელი ომების, დეპრესიების და გლობალური უსამართლობის თვალყურის დევნება და გული დაემშვიდოთ გასართობებით და მატერიალური ნაყარით. ან შეგიძლიათ მოახდინოთ თქვენი ენერგიის კონცენტრაცია ჭეშმარიტად მნიშვნელოვან კომპლექსურ ცვლილებებზე, რომლებიც მხარს დაუჭერს და გაანთავისუფლებს ყოველ ადამიანს. საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება პირველ რიგში თქვენში უნდა მოხდეს. ყოველმა ჩვენგანმა უნდა მოიშოროს განცალკევებულობა, მატერიალური ხმაური, რომელიც თავზე მოგვახვიეს სიმართლის ხმის ჩასახშობად. და ამავე დროს უნდა აღმოვაჩინოთ, გავაძლიეროთ და მოусმინოთ სიგნალს, რომელიც ჩვენი ემპერიული მთლიანობიდან მოდის. ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. From our true empirical oneness. It is up to you.
ამ დისკუსიებით და საუბრებით გვინდა გაჩვენოთ, რომ თუ კი ვერ შევძლებთ საკუთარი შეგნების რადიკალურად შეცვლას, თუ კი ვერ შევძლებთ სამყაროს რეალური აზრის ჩაწვდომას, მაშინ გავიგებთ მაინც, შევწვდებით ყველა დეტალს. შევისწავლით, შევიგრძნობთ და გავიგებთ ყველაფერს გულით და გონებით. ეს ცხოვრების სხვაგვარი წესია, მაგრამ ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. ყველაფერი თქვენზე და სხვა არავიზე. იმიტომ რომ აქ არ არსებობს არც მასწავლებელი, არც მოსწავლე, არც ლიდერი, არც გურუ, არც ბატონი, არც მხსნელი. თქვენ თვითონ ხართ საკუთარი თავის მასწავლებელიც, მოსწავლეც, გურუც, ლიდერიც და ყველაფერიც. და ამის გასაგებად საჭიროა იმის შეცვლა, რაც არის. გახმოვანებული აჯერანეთ კომის მიერ.